Άρα, σεριοζούλη podcasting. Podcast-ը արա սերիոզული։ Իսկ 20-ան երկրորդ արի շագախտեմ թու podcast-ի ցանուգենի արի Աճարաբեթի და არხის გენერალური სპონსორი Աճարաբեթი იპოვე შენი მოედანი და ითამაშე შენ მოედანზე. დიახ, ეს ჩემი მოედანია და მე ყოველ კვირას ამ მოედანზე ხურდები, ვთამაშობ და ექსპერიმენტებს ვატარებ და თქვენთან ერთად მიხარია რაღაცეები. Աճարაბეთი ეს არის თქვენზე მორგებული მოედანი, თქვენს კომფორტზე, დაცული მოედანი, რომელიც სულ სიახლეებს გთავაზობთ. ჩემ მოედანზე დღეს მე მარტო არა ვარ, ტრადიციულად მეორე კაცი არა, უკვე სამი ვარ, სამი კაცი გავაგორებთ ბურთს და სამივე გიორგი ვარ. ჩემო გარგებო, სამივე პოსტერს ნახავდით ახლა რა ინტრიგას ხუნი თუ რაღაცა. გიორგი მდინარაძე და გიორგი სარიშვილი არიან დღეს ჩემთან, სალამი ძმებო, არაფერ ახართ. ზაკა მენიბლექები ნახე შავებში, როგორც ყოველში. ბაზულად იმენა მოვედით და რაღაცა. ზამაგაი რაღაც მითხრა. სამი გიორგი. სამი გიორგი, მდინარაძე მითხრა ესეთი რაღაცა რა, რომ მიწვე რა შევი როგორ ახარ მითხრა რაღაცა ცალიკია და კაცურათო რა. იმენა გულიმატკინა წეჩი. კაცურათო. რამე უზა ბანალური კითხვები არ დაგვისო და სადღა შიგნი ჯორიკა ატიკო ამ დროს. Ну так мне не меоне визма жама газ მე მეუნები და ეხარო დაიწყო. როგორ დაიწყეთ YouTube-ის კარიერა თუ შეიძლება? დაიტან ჯეც მე ბო ანუ ბევრი რაღაც კვერცხი ინტერვიუ გამოიარეთ? კი, ძალიან ბევრი გამოიარეთ, აი როგორ მე ფაქტიურად ყველგან ერთ და იგივე კითხვებიო. აი ყველგან და კითხვებიო. ყველაზე მთავარი კვერი კითხვა რაც თქვენ გითხარით. არა, სანამ ჩაერთვები იმას ვიზამ. მე რო არ შევაწყოთო, ნუ არ შევ ამას შეეჩვიეთ. ზო, მე მაგას დავამატე. სტილია გიო. ანუ ყველაზე გადაობა ის არის, რომ მაგ კითხვებზე პასუხები ჩვენ თვითონ მილიონჯერ გვაგაცემთ, ან ჩვენ სავე არხზე ვლოგის მიმდინარეობაც არის ეს დრაივის გარდა, სადაც აი თითქმის ყველაფერი, თითქმის კი არა ყველაფერია, მოყოლა 100,000 ევრო ავედეთ, მან მოუყევი. ხო, რა ბოლო ის იყო, რომ როგორ დავიწყეთ, როგორ მივედი და რაღაცა და აი კარჩე, როგორ უნდა ხომ რა თქვენი რაღაც მოწვა გვინდა და რაღაცა. სხვა შორს კიდე ერთი ის იყო, სიტყვა გამიგრძელდა, მაგრამ მე მგონი ეს ფორმატი არ არის შეზღუდული ბაზარში. სრამდენი გაგიწოდება იმდეს ვილაპარაკო. საქართველოს ბანკის ვიდეო იყო, არც ნანახი გაქვს თუ არა, ყველა თქმის ყველა. ორი ბევრი იუთუბერი იყო, კი. აუ, მათ მაგარი თემა გაა. ეს არასწორი, მე რო დაგავიწყდით არასწორები ხართ საქართველოს ბანკი. ყოველთვის კარგად გიხდით, თუ არასწორები. აა, ეხლა მაგარ მაგიტო არ მივედი შენ. ხო და ყველაზე კვერცხობა კითხო, რო თქვი ეხლა მაგარი ისტორია ხდება. ხო და ზუსტად ეგ ბაზარი წავიდა მანდაც რა, რომ ესე იგი სანამ გიო გააგზელებს ამას უფრო საინტერესო ისაც, ნუ ერთად ვიყავით, მაგრამ კონკრეტულად ამას შეეხო ის. პირველად რომ შეგვეხმიანენ და რაღაცა ეგ ბაზარი რო იყო, ანუ რო გვეკითხებოდნენ რომ გინდათ თუ არა, ჩვენ გვაინტერესებს ნუ რა ფორმატია, ვინები იქნება, ვაფშე რას ეხება, ამ საქართველოს რეკლამაში გვიღებთ თუ პროსტა. არა, მოკლედ თუ რაღაცა თქვენი ისტორია გვაინტერესებს, რომ როგორ დაიწყეთო ისეთო. ვეუბნები რომ ანუ რავი, ყველაფერი ჩვენ თუ გვაქვს ნათქვამი და ეხა თქვენ რა აუდიტორიას გადიხარ, ისეც რომ უფრო მეტ ხალხს გააგებინოთ, იმიტომ რომ ყველა იუთუბერია თითქმის წამყვანი რაც შეიძლება დაერქვას და რავი, ეგ ვიდეო 100,000 ნახვას ძლივსავე და რამე 6 თვე თუ რაღაცა გასული და მაგდენ ნახვას ჩვენ თვითონ რავი, რამოდენიმე საათში ვაგროვებთ ხოლმე და ანუ просто логика ვერ გავიგე, просто მაგ შეკითხვას ატაგვისანო, არა. ეგ მაგას რო თავი გავამოდოთ, უფრო მაგარი ისტორია გიოს გიოს ვესია. თემა არის ესე რა, ეგ შეიძლება შენც იცოდე, რომ ზოგადად სპონსორობამდე სანამ მივალთ ნებისმიერ ჩვენ თემას, ჩვენ სპონსორობამდე. იქამდე გიო რაღაცებს რო იწერებიან ხომ Facebook-ზე რაღაცა, იმიტომ ნომერს პირდაპირ არ ვეუბნებით, უცხო ნომერს არ პასუხობ, აღარ პასუხო ფიზიკურად ვეღარ აუდიოარ და ერთი გასაუბრება რაც იყო გიო ჩაერთო რა, თან ეს ახალი კორონას თემებია რაღაცა, ყველა სახლებში ვართ და თუ საქმე არ გქონდა სახლებში ვზივართ ჩვენთვის რა და ნუ პირველი ის რაღაც მოთელვა გააკეთა გიომ რა და არაო ეხა შენც საჭირო ხარო უკვე და ყველა ვარიანტი უნდა ჩაერთო რა, თან ონლაინია რაღაცა და ნუ სახლში გავონზე ხო იცი როგორ შეიძლება რა, აი ზუმითი კი ზუმი ჰიტა შემეხმიანა პირველი და მითხრა რომ მე რაღაცა კურირებ მაგ თემას, რომ მე ვაგროვებ ასე თქო ამ იუთუბერებსო და თქვენსო თუ გეკნებათო სურვილიო და ნუ მეთქვა ჯერ გავიგოთ რა უნდათ და მე რეგეთყვი პასუხს. კაიო, მაშინო ამ კამანდასო ვინც ამას იღებსო. ამათო ის, აღონთ ეს კამანდა არის ერთი 10 კაცი არის. ზუმის შეხვედრაზე. აღონთ რომელი ვარიანტია, იცი წეღან რასაც ვაზობ ზუსტად. ჩვენ ხო ის კამანდა ვართ, ყველაფერს ჩვენ ვაკეთებთ. ჩვენ ხო ეს კამანდა ხარ და ეს რომელი კამანდა აღონთ? ეხ შეურაცხოს კი არ ვაყენე, ნუ იმათმა ეგრე აქვს თქვა ნაცალი ნამდვილად. ჩვენ ესეთი გზა ვიცით და უფრო კარჩე რეჟისორი, რეჟისორის ასისტენტი, ის ვიღაცა გამნათებელიც რო იგზის უკვე რო ეთყობა თუ შუქჩდილები როგორ არის ჩვენ სახეზე. აი ყველა პროფესიკი იცი ხა, მსახიობი კაცხა და აი ჩემთვის სულ ეგ მაგათ თვლი რომ აი რაღაც ხელოვნურად გაზრდილი სტაფი მგონია, აი ამის ასისტენტი, იმის ასისტენტი და პირველი პროდიუსერი და მეორე პროდიუსერი და ოღონდ ყველა არიან ამ ზუმის შეხვედრაში და ვიჩდებით მე და გიო
და კარჩი დაიწყო ბაზარი. ხო, თემა ისა რო ეს თემა დაახლოებით ვიცი ხო მომიყო პირველი ქოლის მე რა ხდებოდა რა და აუ მეთქი რავი არ ვარ დაინტერესებული, ანუ პირდაპირ ვიძახი რაღაცა ინტერესს თუ მოგწემე, ჩავერთვები თუ არა. ძენგი, ძენგი. ხო, რა, ისეთი რაღაცა იმათ საქმე კეთდება, ხო, ჩემი არ კეთდება, ჩემი ისტორია და ჩემთან რა და ნუ ერთი სიტყვით უნდა ჩაერთო და ეხლა გითხოვენ და ტეხავს და რაღაც ყველა ვარიანტი და აი მჟავე სახით სახში რო ხარ ხო ისე აი ყველა ცხოვრება რო გიხარ. ხალათი მოიხსნა გადაკიდა კოსტუმი მოიგდო. ისე ხარ და ამას ახალ მაიკასო გადაიცო და ვიტომ პარატკაში რო ხარ და ნუ დაიწყო ეს ლაპარაკი იქით ახლეთ კამანდაზის ესევია რაღაცები ნუ ბაზარი არა ყველ მეც ეგრე ვარ მაგრამ ნუ თავიდან მაინც დაუარცხნილი გავიჩითე რა და უცებ აი როგორი თემა ისე აი ჩემზე აქცენტი და ერთ-ერთი იქიდან არ მახსოვს რომელი იყო ეხა სახელი მაგდა იმდენი ჩამოთვალა მარტო ამან ვისი ვინ იყო ეხა სახელი და ერთ-ერთი უცებ ხმა მოიღო და იმისი სამო ხო მანამდე ესე ჩათენტილი იჯდა და ხო ხო და უცებ ერთი წუთი და გავაჩერებს ყველას რა ალბათ რეჟისორი იყო არა შეო დაიწყეო რა შენი ისტორიაო რა და როგორ აიცი გვერდზე სამი ზუსტად ერთხა ამოშტერდი მეთქი ვიზის ჩემს ვერ უკა ვინმე რა ისტორია დაიწყო ხო წეჩი აბა იბაზრე რა ხო ხო აი ეს სურდა გაყენებენ რა ეგ სადღაც და აბა ლექსი მოყევი თემა რა და ანუ ვერ მივხვდი და რა ისტორია დაიწყო მეთქი აბა აი დედასპისა ვარ ფერი გადამივიდა ალბათ რა და რა ისტორია უნდა დაიწყო მეთქი რა და მოკე იქი ეწევა თან რაღაც საკეთებს რა ეს რობაზოს ხო ამოდის ის რა იმის კამერა ერთება რა და მე აი როგორ დაიწყეთ მოყევი მაინტერესებს რა და რა ცოტა დავიძაბე უკვე მეც არ მეოსტე არა იქ ცას ამოწმებ და აი გუნდა ხო მივა მივა მაქამდე და რატაც მივდივარ და მერე კი გავარკვიე რატომ მოგვაყვა ანუ რატომ მოუყევით ეგ ისტორია რა ხო და მოყევი მოყევი რა მოუყვე მე რა გაინტერესებს და უკვე როგორ არის ცი და რა ძმაო რა გაინტერესებს აბა კითხე და ანუ მოყევი ახლა ისეთი კითხვაა რა გამარჯობა მე გიორგი ეს ჩვენ ისტორია მივახციეთ ანუ რაღაც ეგეთ თემა გაიჩნდა ანუ რა გაინტერესებს და YouTube-ზე საიდან მოხვედით რა და მე ეგ ვიდეო გვიდევს ანუ თავიდან ბოლომდე მე რა და ხო და ბოგში და არა გააგზელო და ამას გიორგი რო ეუბნება ტუპიზმები იმათ კარჩე როგორი თემა ისაა იცი არ უნდათ თავი დაიწვან რომ არ უნახავთ ხო იმიტომ რომ ანუ ტიპები ამზადებენ მასალას თან ახლა მოდი რა ახლა საიდანაც გინდა იქიდან მოუაროთ. თან ეგ ის პერიოდია რომ 200,000 გავცდით და ეგეთი იუთუბერი არასაბავშვო თემაში ჯერტი ეხლაც არ არის, მაგრამ მაშინ ხო ვაფშე 200-ით ძალიან ცოტა იყო და კარჩი რა ტიპები ხა, კაი მესმის ხო შეურაცხყოფს არავის კი არ ვაყერებ, მაგრამ შეიძლება ვიღაცა 5000 გამოწერენ იუთუბერი, ვინც იქ მოხდა, შეიძლება ვერ დაუთმო იმდენი დრო და ვერ მოამზა. თან 20 კაცია ვიღაცა. ერთ ხო, ანუ ჩათვალე, აი რაღაცა ტოპ არხები ნიგათი MG იყო, რომელსაც ჩვენსავით ქონდა, ჩვენზე მეტი ქონდა, 200 გააცილებული იყო. და ჩვენ ვიყავი და ნარჩენები არიან ისეთი რა იტოქში რა შეუწყოს კიდე ხომ არავის არ ვაყერებ მაგრამ ნუ რაღაცა პონჩი ხო ხა ჩვენ ისტორია რა და ჩვენი ანუ მაგას ვეხები ხა რომ ჩვენი ისტორიაც კი რო არისი ანუ უკვე ჩავთვალეთ რომ დანარჩენები ხო წარმოგიდგენია იმენა ჩარაპროსტა ურეკავენ და ეგ თავი რო არ დაეწვათ რომ განაარიცია ვინები ვართ და ისტორიას ნანახი და როგორ მოყვებით ხო ბაზარია და ზუსტად გააგზელე ხო და ამ ეხა ხო გვახსენე რა უდარზე ვართ რა მე ამას ვეუბნე რამდენს ისტიან და რაღაცა და თუ წლეთ ან ხში და ვაში არ უხარი არ ვცალია და რაღაცა ანუ იმ უდარზე ვარ ხო ეხა ყუში უნდა დავოდო ტიპი მე უუნება მოყევიო რა და ჯდაანო კაი ჯანდაბას მეთქი ალბათ რაღაც აინტერესებს მარა ბიჭო თუ ჩემი ლაპარაკი დიქსია და რაღაც აინტერესებს მაინც ჩემი ვიდეოებიდეს რა ანუ ვერა მოხსენი მარა ნუ კაი ჯანდაბას და კავშე შევამციოთ ეხა ეს თელის ეთერი რომ აგათ არ დაუთო და მოუყევი ეს თავიდან ბოლომდე ისტორია მოუყევი არ დაგეძა რა მოყევი ო იმენა მოუყევი არ მოეშობ შემდეგი ეტაპი გვაინტერესებდა რა იყო რა არცოც მაინტერესებდა ეტიუდები აი რითი გრძელდებოდა ეგ მაინტერესებდა რა და მოუყევი ეს ყველაფერი და კაიო შეგეხმიანებითო რა. მეო მაინტერესებდა შენ როგორ საუბრობდივა, storytelling-ი. ანუ ის კი არაინტერესებდა. აი იმენა, იმენა ეგ აინტერესებდა. თორე განარა მიკეთეო. კარჩე, ისტორია იმითი დამთავრდა. რო დავამთავროთ, ჩავკლათ ეს ერთი ის, დავამთავროთ ერთი ისტორია, რომ ესე იგი ჩვენ მოვითხოვეთ, რა თქმა უნდა, ანუ თანხა არ მოგვითხოვია, პირდაპირ ვამბობ, მაგრამ ვერავინ ვერ დაგვადანაშაულებს, რომ თანხა მოვითხოვოთ, ვე უთხარით, რომ ამ ყველაფერს რო გადაიღებ და რო დაამონტაჟებ, გვანახე და ჩვენი მონაკვეთი თუ რამე არ მოგვეწონა, მე პირდაპირ მქონდა იმის მოთხოვნა, რომ მინდოდა რომ ჩვენ თუნდაც დრო 19 დაგქონდა, იმიტომ კი არა რომ ყველას მაგა, პროსტა ჩვენი მოთხოვნა იყო, მე არ მინდოდა ჩვენი ისტორია დამახინჯებული ყოფილიყო, მინდოდა თვლი რომ ძალიან საინტერესო ისტორიით მოведით და რაღაცა და კარჩე უთხარით რომ თუ სიტყვაზე შევატყერო ჩვენ იმეებში რომ ინტერესო გართვენ და 10 წამსო სვამენ და 3 საათ რო გალაპარაკებენ და ეგეთი რაღაც რო არ მოხდეს, ანუ ჩვენ თუ ჩავთვლით რომ ეს არ არის საჩვენო просто ჩვენი მონაკვეთის ამოღების უფლება მოგვეცით ხელშეკრულებაში და არაო
Anu, ce nu tu cunoști? Acțiunea, drăcu, da, gîți mesu, da, X, Paulin, știu, mă gândeam, da, gabazre tu, da, tu dau a montaje to. Istoriu. Ma găsu, e chiar, gama vorot, oi la vizuale to, da, magi tu, da, da, ai metchi, mai stai armat, ai webski. Anu, rascla di, coi se tiro. Sabol, tru. Da, gawales. Ho, egri, anu, anu, ce? Vali, ce da, vali, ce da, video, es pirveli video, da, anu. Vali da gwe do, eso istorie darcheba. Do det mokhedro da, ravi, ara dampala. Da mere imas saechos mokitkha chveni zma ganarame. Prosta eg kho gaichna man da. Mere makharas keravdnen ro sheekhmiane da daitankhve. Gon tsutponchker makham da mere pirdapir mitkhov. Egre meubnebia da. Prosta rame o iknebo ragatsa ma metki ara zma chven davshi dobet magat. Gamovitanet ra ro chveni istoria rogos modiodit. Nu es eg video ro daido da ro. Khodevs ekh eg video. Ke, eg video dai do da ucuret magis celi shinarzi iqo is ro tipes anu tsudi gagebit arutsxi anu kai gagebit ro ai randomat rtuli gza gaiares ogond tsudi pontidan kark ponchi rogor gaichiten degi ko verchavjegit platforma da anu ჩვენ ახლა როგორ გიხდა ხა ჩვენი ის როგორ იყოს მე უყვები რომ საქართველოს ჩემპიონი ვიყავი და სეგიანის თორე არ გამოვა ხო არა არის იქ ვიღაცა იყო აი აქედან ჩამოვედი ცალცალი რაღაცა ფეხსაცმელით და მე რა გავიკაჩე და რაღაცა და ეგ ჩვენ როგორც მივხვდით ეგ მიმდინარე იმიტომ რომ უმრავლესობა ვიდეო უმრავლესობა იუთუბერებს ახლა ვინც იქ შეიძლება რაც მე ვნახე რატომას ყველას ერთნაირი ისტორია აქვს მე არ ვიცი მაგის მიხედვით არ შევდნენ თუ არა მართლა არის მაგრამ ჩვენი ისტორია თუ ისეთი იყო რომ აი 2000 მატიმა გადაწყვიტა ეს იუთუბ არქის მოხოდა და მოვიდნენ და მოხოდეს დევაც თითქოს რაღაცა არ გაიყიდებოდა ის რემლი არ ჩამოვარდებოდა მაგ ისტორიაზე. მოდი ობიექტურად რო შევხედოთ რა მე როგორ აღვიქვი ეგ პონტი რა ეგ აქცია საქართველოს ბანკის იუთუბერებთან მიმართებაში. დავარქვათ ყველაფერ საკუთარი სახელი. ეს იყო ახალი ბაზრის მოძიება. უზარმაზარი კომპანია დომინირებს და მიხვდნენ რომ YouTube სივრცეში არაფერს არ წარმოადგენენ. ანუ რეალურად უნდათ ბაზრის ათვისება და დაგვაბრალეს, დაგაბრალეს ამ შემთხვევაში. კეთილ საქმეს გიკეთე. გასაგებია რა კოლაბორაცია არ არის. ჩვენ მაგას პროსტა აი ეს დანარჩენები რატომ მივიდნენ მე მართლა ვერ ხვდები არ მიხვედ რა უნდა შენ ყავს 250 არა არა მილიარდი იმას ყავს 500 ხო მაგრამ საქართველოს ბანკს ეგეც არ ყავდა და აი რომ მიდიხარ აი რაში წერია რატოა იყო ეგრო თქვენ დომინანტი არ ხარ რიცხვებით გადმოვიყვანდი კოლაბორაციის პრინციპი რა გადმოვიყვან ჩემთან და არ იმუშავა ესე იგი არა ხო არა ნაღდათ არ იმუშავა 100000 აქ ნახო კი 100 ერთი თვის წინ შევამოწე პოსტის დავდე რომ მეთქი 19 თუ რაღაცა იუთუბერი არის და 100000 თუ ვერაცით მეთქი ამისთვის დაგვაკარგინეთ მეთქი გოტეს დრაივის გადასაღებით რომ გათვალეს ესე ისტორია წვებოდი ბავშვი ვიცი სა საქართველოს ბანკი ფულს დებს რამე რეკლამაში ვინმე სპონსორი არის მე არ იუთუბის პორტში მე სამსმენია ის ხო და გძმებო ეგრე უნდა შემოხვიდეთ და არა ეგრე ხო, და გირასკლადეთ მარაც, სვეჩი უნდა შემოხვიდეთ როგორც სპონსორები და არა რაღაცა ვითომ ერთად ვიჟუხას უცხო რაღაცა აი, ეგეთები იქნება, ძმებო, ეგეთები იქნება. წეღა მანქანაზე ვეკითხებოდი, ვინც არის ამერი მყავს, H3 რა. ბრენდერი ბრენდავს, ვინც არის მაგაზე. ძმებმა ჩააგდეს გუშინ და ბრენდერმა გააკეთა მეც მოვწკიპე, ამერიკულ ყერებზე კითხავთ რა. თქვენ ხართ მანქანის პელე. მან დარჩავერები. აი, ყორე ჩემი ძმა. მეტუმეტეს ამერიკულ მანქანაში ექიმი რა, ან მაგრათ ერკვევა ხო, ხდები სუმაგდუჟენიებშია და ჩემი ძმა რო იტყვის, რომ ეს მისო კაცს მაგრათო, ეს იგი ვენდორი ხო, ხდები და შენზე ეგ აკრო კი ძმა და თა როგორ ენაზე ბაზრობსი გასაგებია და რაღაცას ბანდოს ხოლმე. მითხარით, ჩემი ძმის აზრი ვიცი ამერზე. თქვენი აზრი მითხარით, კაი მანქანა მყავს თუ ყერობით დავდივარ. ო ქართველებს რო კითხო, ნუ ევროპელებისკენ არიან, რაი ყველა ვარიანტი ევროპელებისკენ არიან, მაგრამ ახლა მე მეოსება ამერიკულ მანქანები რა, ამიტომ რაღაცა ემოციურად აი გისტორდება რო ატარებ რა, აი საკაიფოთ ხარ, რაღაც ამერიკული სული ტრიალებს, აი გარწივის ხმა გესმის ეგრევე. ხო, არის. რაღაცა აი სხვანაირად მართავ რა, ახლა იმას ვერ დაუკარგავ ევროპელებს რომ მართლა დახვეწილი სალონი და ანუ კომფორტი ევროპა ჯობია. კი, აი რაღაცა უფრო ისეთია კომფორტულია რა. ანუ უფრო როგორ არის, უფრო მდიდრული სალონები აქვს თითქოს ინტერიერი და ექსტერიერსაც რაღაც დახვეწილია და ამერიკული არის რაღაცა აი კაცური ნაჯახი მანქანებია რა. აი 8 ცილინდრი რაღაც ლუდი ბუქსაობა აი ქალაქში ჩასვლა დიდი ჭიქის ჩასადები კოკაკოლა იმასკა და ამერიკული ყერებიო ჩემი ძმაიზაც ესე იგი აბსოლუტურად სწორი გამარტებია. სოჩი, რა ცივი ლუდი და ძუძუები და დამთავრდა ისტორია. აი, ეგ არის ამერიკული ცხოვრება. მე მაყოფილია ჩემი მანქანა. სერჩი, ცივი ძუძუ და ლუდი მაგარა, თუ ყავს მომწონს. საერთოდ ეს ტესტი გაიარა ჰამერმა. ხო და ვიღაცებს ვიკითხე, რომ ჰამერი ყავდა მეთქი და
არ ყო. თან არა, არ გადაგვიდა სხვათა შორის. მე წარმოვიდგინე რომ ბიჭო ძანელია რა. 180 აქვს. ხო, მაგრამ მაგას ვერ გადრიფტავ, ხო? არა, ამ მაგას მაგნეზი არ შემილია. შენ არ შეგიძლია თუ მანქანა არ გამოგდო. არა, მანქანას არა, ვერა. ნუ ამერი ხა ტალახი და რა. ჩავაგდო სადმე ტრენში, ბაზადი და ეგრევე გაწირე შენ. აუ, სადაც მაგისტრის არე. სადმე დავაგდო ტრენშკაზე მაგის დედავად. მაგერზე არის შექმნილი. ამერიკულ ყურებზე რა ხავლაპარაკოთ? Ford Mustang-ი, Shelby გიტარებია. ეს სერიოზულესია მანქანა. მაგრამ ჭავჭანასი მაგას ახი ჭავჭანას რა წყავს თბილისში მე მგონი ჭავჭანას. არა, არა, ეხა ჩამოვიდა GT500 გადა ერთადერთი. იმენა GT500 ერთადერთი დადის საქართველოში. დანარჩენი ახალი კი ძველი ანტიკვარი. ძველი არა, ეგ არავის არ ყავს მე მგონი GT500 არავის. მოდი რა, მოდი მაგაზეც ვიტყვი რა, რო? არ დამიგრიო ბავშობა, იმენა 20 წლის მანქანა. აი, როგორი თემაა, იცი? არა, კი, ეხა შეიძლება მეც მევასება ძველი მანქანები და მყოლია და რაღაცა აღონთ აი მოლოდინი უფრო მეტი მქონია რომ მე ხა იმას ვიყი აი რომელი მყავდა იცი BMW 850 ფარები რომ აღლა ამოდის აი დღემდე ლეგენდა მანქანათ ითვლება და ყველა ვინც მაგ მანქანას ხედავს რატომღაც ნუ რატომღაც არა ანუ ისეთ დიზაინი აქვს რომ მართლა გონია რომ ჯერ ერთი ყველაზე სწრაფი მანქანა და მე აი ყველაფერში ყველაზე მაგარია აი სერიოზული იმედგაცრუება მქონდა ეგ მანქანა ვიყიდე იმიტომ რომ მივხვდი რომ არც სწრაფი არ იყო არც კომფორტო მარტო იყო აი მუზეუმში უნდა დადგა და უყურო დიზაინის თვალსაზრისით ნომერ პირველი მანქანა მაგის მე მივხვდი რომ ეს ძველი მანქანები აი ის როიციან ხოლმე კიდე რა ბავშვებს უყვართ ხოლმე ჩვენთან კომენტარების დაწერა რომ აი მოვა ეს არა 64 თუ 67-ში გამოვიდა პირველად და თუ 64-ში ჯერმოსთან გამოვიდა ხო და მე ყველა დანარჩა მოვა და ყველას გააცრებს არა აი არ არის ხახო ეგ მანქანა სტრაფი საერთოდ მუ ის ვინ დიზელი იტყუ ახლა ეგრე თუ წავიდა გაკეთებაზე ნებისმიერი მანქანა კეთება ეხლა 0-1-ში ჩავდებთ არ ჩადო ნორმალში არაფერი გეხო ზოგადად გეუბნები ანუ ნებისმიერი მანქანა შეიძლება გააკეთო თუ ეგრე წავიდა პროექტად თუ აიღე მაგრამ მატორი რო ამას ის მანქანა ძველ მანქანებს აქვს? არა, რა თქმა უნდა. აუ რა ლოხი. ძველ მანქანებს აქვს? აი, როგორი ორი განხრა რა, აი ზანუ ხეშად რო ახლა. ერთი არის რომ კლასიკურად შეინა, ხო, რესტავრაცია დაუკეთო და რაც არის ქარხუმად გამოშვებული, რასაც ფასი აქვს. ეგ არის, რა თქმა უნდა, ნელი, იმიტომ რომ ეხა არის ხო მაშინ პერიოდში ხო ტექნოლოგიები ხო არა, მიუხედავად ხენ ზალები ვითომ პასპორტში უწერია, რეალურად მაინც ვერა. აა, მაგას ვერც უწერია ეხა გოდინდელი მანქანაა, ხო ეხა. არა, კი, მაგრამ მაინც იმ დროისთვისაც თითქოს პურცელზე რომ დროისთვის კაი იყო ეხა, რა თქმა უნდა, მაგ დროისთვის სწრაფი იყო და ეხა 2022-ში აღარ არის ჩქარი რა და მეორე განხრა არის ისევ ამერიკელებთან მივდივართ, აი მაგ მანქანებს იღებენ ახალ მოტორებსდებენ გაძლიერებულს მე ყავთ 1000-1500 ცხენის ზალ და მიდის დრაგაობა კი ეგ უკვე სპორტული თვალსაზრისით იკარგება არ გვიკონცეფცია აი მოდი იმას გეტყვი ალბათ იცია თუ არის სპორტული მანქანა ელეანორი ცნობილი მანქანა ეგ არის გაიგო თან არ არსებობს ბუნებაში ხო იცი ეგ არის ჩიპ ფუზი ხატოლი და დიზაინებული და ეგ მანქანა აიწყო მაგ ფილმისთვის პირდაპირ გეუბნებით ეხ შეიძლება გადაცება 60 წამში ხო არ არსებობს ეგ მანქანა მაგ დროს როკა გოუბეები ხო ეგ არის მაგ ფილმისთვის შექმნილი მანქანა რომელიც რა რა გარკვეულ კატეგორიას და საზოგადოებას გონია რომ ეგ მანქანა მაგ წლებში მართლა არსებობს და ეგრე დადიოდა. ეგ არის ჩვეულებრივი პროექტი შექმნილი იმისთვის რომ ეგ ფილმში გამოაჩინათ ეგა თორე. ეგ არის ზუსტად რომ რატომაც გონიათ რომ ეს ძველი მანქანა, ძველი მუსტანგი და რაღაცა, ნუ არაფერში აწერია, სიჩქარის ხრივ ამბობ. ის რომ ეხა ვიღაცას დაჩაგრავ, კაი დაივოსემ ფარამოღებული ლისიჩკა გადაulis თავზე იმენ. და ჩვენ გადავიღეთ ბოლო, სუბოლო 760 ხენის ძალიან GT500 Ford Mustang-ი რომელიც ერთადერთი არის ის არა ტაივანის ბამპერს რომ მიაყრენა ვითომ ყველა GT500-ი რო არა ნაღდი GT500-ი ერთი დაახლოებით ორი თვის წინ გადავიღეთ მაგრამ სტრაფი არის მაგრამ ნუ აი ამერიკული ჩაქუჩი ეგეც რა დიდაც რო გითხარო ეხა რაღაცა სხვა რაღაცას წერია ნუ სორზონ და დააჭირო რა დანჩ გიორგი ვერ გითხარ ყველა ცხენია ანუ აი ისა რა მაგრამ ეგ იმას არის შეარგევა საბოლოო რაც იყო არა, პორშეები ასწორა დაუწურა რა. არა, ჯაკის დასაკიდი რა დერსი. პორშესაც არისო დასაწყო. პორში არის აი 911 ზოგადად, ხა ბოქსტერი გადავიღეთ ჩვენ, მაგრამ პორშე 911 არის G კლასივით რა, აი მაგას შევადარებ. ანუ დიზაინი რო არიცხლება დიდად, მაგრამ ყველას რო ევასება, ეგ მანქანა 911 რა. აი ზუსტად ეგ დანიშნულება აქვს პორშეს. მთელი ცხოვრება დიზაინი იცხლება ძალიან აი ელემენტარულად რა, ანუ პატარა რაღაცეები იცხლება და 911 ტექნოლოგიურად ვითარდება. ანუ ტექნოლოგიურად ვითარდებაში გულისხმობ იმას, რომ
ai recordsmeni, ras supirulebi arian trekis troshi, am seriulebi rats gamodis, nu quelaze strafia trek ze egre gamodis ra da. Anu eg istoria kha imdenat zlieria, anu rogor G-klasi ra kha, quelaferi. Sakhelis gamozakhiria. Sakheli aris da, ratkoma unda martva magradatis, anu iskia ro marto sakhel de sva dajda da shever, anu shens atarep imdenat magradatis ra, magra. Sen profesional sportchi agar khar? Driftchi droebit ara pauza mak aghebuli. Aman dasaki ari? Atunci iarare. Ara, ho, sanem ruli, ce mi-e de ciro, se cuantui iarare. Tu reacții au cu iagal gal, s-o tcom, nu, ți-a cui de mara, nu ara. Gergiu, uite, a, ce drag, uite. Ce rato, rato, da, stop, te iar. Ce ante buli, YouTube is gamo, ra, imi tot, ca drivci, vihaui, orietas, pirueli, oficial, șegibria, chatar, da, orietas, same și chatar, da, ra. Machina, mă, mă, buli, drivci, uar, ai su. Hoda, eha YouTube super. Ta qualaferi gaaketa, pirlad kuzes ko morzis, mesames da bolozets. Al meti ra unda ekna. Kuegnis garet Cosmul de gara sa aia guguet cheers, da? Cartul lui sponsore, Beats, Max Sport, idan ganuitare, bă, cheers, mi-e doi ha. Pucchi, hoiți. Chiar, oraș. Hoda, oriți listi, mi-e hoit, Red Bull list campionat, oraș, asumida. Cacras mi-e vihep din acolo. Hoda, cacras, cel oriat, asta spune, mi-e idan ucue, rodauiți ca YouTube, drius factura ce veșui, da? Tore. Aci, este tema, da? Da, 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 Trebuie să-l aparacodi, zustat mactema, zera, ragața, este timp, când gada, vede, mi-s patronit, zustat ca e, lexus, gada, zustat i give, isconda. Armut genaro, out, coen, albat, ragic, irta, irtovita, isano. Gada, reba, ze, verer, tobi, sa, irto, censki, iti, da, mitumet. Da, specific, ați gat, mitumet. Da, zartule, cuen, hovel, hovel, dre, ratkona. An ragața, svirept, an ragața, proiect, mancana, s-o agatri, din ce, homar, tot ai zdrave, s-ar vrea, s-o agat, janis, video, s-o agat, tam, proiect, s-a proiect, video, s-o agat, ai se toze, mancana, mi-am ocaus, da, agat, da, s-o agat, Hovel dre, ragața hteba, cuen, ta, ai hat, cuen, ta, s-o modul, iert, kitra, tu ai te zdrave, gada, uiret, da, mă uiret, da, hoal. Poate ești drăguț unde gada uigot, eseți viața ei bieha, tot cum ești ochi astre, pentru ești drăguț gada. Ce ești drăguț bie, ori sami, ori chit greci cei leba xol. Mai mi tară, iș chariski, da, ce îngui dar o dal dot. Xo, a câte din gămăm din are, eha, rogoi ragați aici, drăguț, tân eha, eseți xoari, dar o tu dau bunde bagi, o așa mătușe ce mi-a zrigat ia, nu eha ragați a do, să prizoși, să prizoși cum mai sună moxte, sara eha xoarșe, bă dau bunde. Xo, ra, anu magaz, tân mi tu mete, smod eseți cuatro, trei zân magari bice biare, nu cai gube bucchi, da, gube codua, da. Arian, care e armi, de ce am făcut? Se tiro, anu, concurenția, doamne, indoneze, ca izar, da, tri profesionaluri drifti. Sraro, ache, hadre, ro, ragața, RTOR, sa iubar, ce șef, da, șef, mă gândesc, e gar. Ai, ha, unde, ciao, ide, da, vadugot, da, vadugot, cu irași, sami, od, hidre, da. Mașini, ragamo, disici, es, hal, hivins, ce am gândit, urează, ce am gândit, suelot, de ba, ho, ha, sa storze, ima, ta, sorda, od, odas, youtube, ce ai, ha, modi, da, gamo, kito, ciao, ta, od, urează, da, tieta, gamo, ce ai, modi, ci, da, tu ești, RT video, da, idos, da, drifti. Da, brune, stai și tu gauk zelot, rogur țare. Anu, e problema, e seriozul problema, e da, mi tom, am ghios, zanum, da, martfa. Oh, mi tom, nu, rogur ghit, hai, hau. Ce mi-ți horeba, magas mi-i uțuhani. Ho, rogur să iau. Martus Moțum, ho, anu, e ca Martus Moțum, va uite, e greu, ce mi-ți argi și eu dig, da, e ca aga sa ata si sunul, ma gauk e te bun, ro, manca nu-ți copi și copi, mi-i horeba, e telefon, gauk e de benzin, ciao. Anu, ho, te bilogor, aga se, viro, ai lișbi, aga sa, dam zgau se boda, ce mi-i cariera, da, dai mi-i zgau sa, kidă, sa, cartolul, ce mi-i zgau, e titlul, smag, da, prizior, sta, asta ce mi-i zgau, nu, cum a copil, ro, ce mi-i zgau, da, vede, ca sa, nici ieri, da, e ma ta, magas, sa, cum a avut imperiu, ci, argi, snoba doba, gamizar, da, nu, popular, va momi. Da, nu, nu, cum a liuar, nu, vei vedea ce mi cariera, ragața, pucea ta i harge, da, eha, a, eha, am perioci, da, momenti. Vei ha, ovul cu iarul video, zde, pa, nu, real, ura, te gri, agar gamudi, se ha, tam sportsmeni, o profesional, și, ha, absolut, da, da, an, ce an, arts, ce agui gdi, anu, ho, arian, ro, arian, armata lui youtuber, mi-e mai sar, nu, pro, vince, ce ag, doc, ela, da, iupa, da, ragața, arian, youtuber, vi roca, gaus, orde, bat, mașini de men, arian, tu ești iert, clomen, cu irași, tu ești orger, cu irași, orge, iert, clas. Anu, ce an, eha, mi-o trecele, mi disuke, mi-o trecele, ichne, mașini, mod, gomaze, șesul de ba, ro, ai, minimum cu irași erti ideva, dar ari se titoe bici, roca, șeva cu irași orici, o să nu arcea o ardin la aras dros, rada, egetro, eha, șensici, cueni, ce am să lovi zgon, cueni, preharaperia, ce smara, cueni, ojahista, res, corona, magra și utia, da, ai miuha da va timisaro, ai ragața, eg, riski condaro, situaze, ragața, ragața, ai mainz, verga, ai verga daut, gitis na vigiro, community și da guets eraro, ai bodis ghirtit, bice boda, ai cu irași video, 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 ai cu
დროებს ის სიმში და გაყინულიო ფილტსანთება და მიმართა და იყუდებოდი და მაინც შემდეგ ვირასაც ვიდეო და და ახლა დღეს რომ ჩაწერის დღე რომელია ხომ მე ამბობ ну ხო ხაროდის მაგაზია პარასკევი შაბათი ხო პარასკევი არის და ანუ ახლა აქა ვართ რომელი საათია 10:15 წუთია ну დღეს ვეღარ ფშტერ მოსა ხვალ შაბათს დამონტაჟდება და ვირას დილით დაიდება ანუ მაინც ანუ ისე იმაშვებით რომ აი მაინც ვერ გადავდგით ის ნაბიჯირო თუნდაც აპატიო მიზეზი გვაქვს და შეგვიძლია ვთქვა რომ ჯანმრთელობის გამო ვერ ვახერხებ და რაღაცა ну აი მაინც რაღაცენად გამონახეთ რა და ეგ მიდგომა მოდი ესე ვილაპარაკოთ ეგ მიდგომა იმიტო არის რომ და ორივე საპატიებელი მიზეზია რა ჩემთვის ეგ მიდგომა იმიტო არის რომ სიტყვაზე მაყურებლის მიმართ პატივისცემა არის თუ ეს მიდგომა იმიტო არის რომ ალგორითმი მუშაობს ისე რომ საკმარისია ჩავაგდო ვიდეო შეიძლება ალგორითმი აღარ იმუშაოს ეს ყველა უკვე იმდენად დაინერგა ეს რომ ველოდებიან აი მაგრამ უთხლებათ რომ ვიდეო აღარ იდება რა და ალგორითმში გეთანხმები მაგრამ აი ჩვენ რო სიტყვაზე კვირას რო ავდოთ და 4 შაბათს რო დავდოთ ალგორითმი მაგით არის ცნობა ალგორითმი უყლევებს იმ დროს როცა სიტყვაზე შენ სისტემატურად ყოველ კვირა ვიდეოს დებ და მე როცა მე დაიკარგე. მე უსე მოსვლა გადაწყვიტე, მე დაბრუნება. მე ისე პაუზის აღება მოგინდა YouTube იმენა ისეც მოგაჭერს წიხს და ბევრი მაგალითი ვისის. რა აი ვეღარ ბრუნდებიან და მე დეპრესია ეწყება თუ აი ადრე 300000-ს ნახოს აგროვებ და ეხა 10000-ზე ვეღარ ავდივარ. ეგ არის რა YouTube-ს როგორც მიუდგები, ისე მოგიდგება შენ. ცოცხალი ორგანიზმია რა. იდა ის თემა მინდა ახლა შევიდეთ. ეგ მინდა ცოტა განვარცოთ რა ის გართობის თემა. ანუ ეგეც მინდა რომ ხალხმა ჩემი მხრიდანაც იცოდეს რომ გართობის თემა არ არის, მანდ უფრო არის აი რისკი რა. როგორ რისკია ისე რომ ახლა 100000, 150000 და 200000 და რა იყო 900000-იანი რუსი არის ხო? აი მაგას რომ გატანენ და აი რომ გაღერძო სიტყვაზე რა, გაღერძო რატო ვიძახე ახლა იცი რომ სადაც არ უნდა მოხდეს, ნუ კაი ახლა სხვა თუ დაგეჯახა მართლა ახლა არჩემი ბრალი არ არის და ახლა ეს ვერ აღვიქმო. რა მე ფორმას ავსე? არა, ჩისტა კაცურად რომ შეთანხმება ხელში. ან ჩვენთან მანქანას არავის არ თხოვთ, ანუ ჩვენ რომ ეგეთი არ ყოფილა რომ გვეთქვა, ანუ ყოველთვის ვიღაცა ამ გვიკავშირდება ამ წერს რომ ბრაცი გვალეშიკო ჯიგრები ხართ და შედის. აღონ მაგრესში რას ვიძახე ხა ვიღაცა მე დამეჯახებო თუ თვითონ პატრონს დაეჯახება ეგ რა თქმა უნდა ნუ ხა რა ჩემი ბრალია ხო ეგ აუთვალისინებელი მაგრამ ხა ის რაღაც ელემენტარული ის ხო მაინც არის რა ქვია ყურადღების ამბავი როცა იყონ და გაუფუჭებ მანქანას ხო ანუ რაღაცა შეიძლება არავინ არ მოგთხოვოს მაგრამ ნუ ისეთ უხერხულია ხო ანუ ბერს გონია ხოლმე რომ აი ესე და მარტივია და დაგაზავთ და რაღაც და შემთხვევა გონია რომ ერთი ორჯერ პატრონი გამოყვა თავის მანქანას და აი რომ გონია რომ თვითონ უკეთესად გაევლის და აი რომ გეხვეწება და კარგი ვიგებს და ის და თქო მართლა კი და აი და გადავარნენ გზიდან ერთმა რაღაცა თქვენ ცუდროში იარეთ და მოდი ერთს მევცდი და სადა და რაღაცა ორი წამი დაგვიანება ორი წამი და პლეუს კიდე ორი რაღაცა ჩათვალე აი ასიმეტრია რა რისკსა შეეხება კი პლუს კიდე მაყურებელი შეეჩვია რომ ზუსტად მაგიტომაც გვიყურებენ და პატივს გვცემენ რომ ანუ ჩვენ ტესტ დრაივი არის განსხვავებული რა ანუ ჩვენ ვერ გამოვიყვანთ აი არის რომ აი ხა მოდი იმ თემასაც შევეხოთ უნდათ მაგრამ რომ გადაგვეღო Nissan GT-R ო არის ეგეთ მანქანა რომელზეც ჩვენ თვითონ არ გვიჯდებით მაგრამ არის მაგრამ ხო მაგრამ მოკლედ საავტომობილოებში ძალიან დიდ პოპულარობას სარგებლობს რა ანუ ვინც კი GT-R შემოგთავაზა ყველა გითხრა რომ აი მოგცემთ მაგრამ არ დალანჩოთ ეს ჩქარა არის ერთი ეს ცუთი რაო რა რქნა თუ არ დალანჩოთ ანუ არ დასტარტოთ არ ჩამოჩიგნით ლანჩი თუ რა არ დავანჩოთ რა აი რო ძრავს სტრაფად ადგილიდან რა მოხტრალს კე კე და რაღაცა გეი და ანუ როგორ რაღაცა იცი უარს მე ხახსენო ეს მანქანა რამდენი ხანი არ რატო არ გადაიღეთა ну ухсент ეხა ჩვენი ერთგული მაყურებელი კი ხდება მაგას რომ ჩვენ თუ გადავიდეთ ის უნდა შეგაწყვეტოთ და გადავიმწვიოთ რა ის არის ანუ რეალურად ანუ ჩვენ არ ვიждდებით მაგ მანქანაზე რა ანუ რამდენჯერა შეგვეძლო გვეყიდა ანუ იმდენადაც არ მოგწონს რომ ვიყიდოს რა და თან ეს ხალხის გიждდება რომ უნდათ და თან ეს ვინც გთხოვნის ისიც გეუბნება რომ მოეფერეთ და იქ არ დალანჩო არ დალანჩო რაღაცა იგივე საბოლოოდ იმენა ეგ მანქანა არის წყევლა რა ანუ ეხა ერთ ჩვენი ახლობელი ძალიან ახლობელი გვპირდება მანქანა არა სხვადასხვა ფასებში არის არ არის ისეთი რა მაგაზი 10 ჯერ ძვირიანი მანქანები გადაგვიღია დაგილანჩავთ კი ბევრჯერ ზედიზედ 50 ხო და ანუ იმას დაუბრუნდები რომ ისეთი ჩვენ ისეთ ფორმატს ვიღებთ რომ საკმაოდ ექსტრემალური უნდა იყოს მიხთი ანუ ჩვენ უკვე ქვეშნა ვეღარ ძრებით ვიღაცას თუ შეეული ეხა დამწები ავტობლოგერი ყოველთვის უპირატეს მდგომარეობაში იმიტომ რომ იმას ძალიან ბევრს არ თხოვენ ჩვენ უკვე როგორ ავართ იცი აი ჩვენ თავს უნდა ვაჯობოთ აი გადაღების თვალსაზრისით ხო უკვე აი სად ვართ იცი აი უკვე ევროპის დონე კი უკვე
Hollywood-ის დონის იმას ვთილობთ რა, კადრები რო იყოს და აი რაღაცა იმ რაღაცა ხალხი რაღაცა. არა, უცხო შერცხვები. ხო, რა, უცხო ჩოს ჩართონ მაგარია რო თქვა. აი შემთხვევით, ხო, შემთხვევით რო ვიღაც ამერიკელი ზიზა YouTube-ს უყურებს და შემთხვევით რო ვერ იგებს შემენას, მაგრამ ნახავ რა, მაინც დარჩება. ხო, და რაღაცა ჩალენჯი. ამიტომ სულ ექსტრემალურ ვითარებაში ხდება ამ მანქანის გადაცა. ტრეკზე ვლაპარაკო, რა თქმა უნდა, მაგრამ ტრეკზე ეხა ვიღაცას თუ გონია მანქანები არ იმტრევა, იმდენი მანქანა დამტრეულა ტრეკზე და დამწვარა და ამოტრიალებულა რო რავი, მაგდენი მანქანა შევა ქუჩაში არ დამტრეული იყოს. ასე რომ ეგ რისკი ყოველთვის არის. ძალიან დანის პირზე სიარული გვიწევს იმისთვის რომ ხარისხიანი კონტენტი დაუდოთ რა. მაგრამ მაგობის ფაქტორია რომ იციან რომ პროფიზე საკონტი არის. კი, მაგრამ მე დავჭდე ხო. ანუ შემა მანქანას კონდეს რაღაცა პრობლემა და შეიძლება აი ჩვენ ქონია მაგალითად მაშინ ჩვენი საკუთარი მანქანა იყო რომელსაც ბოლტები არ იყო კარგად გადაჭრილი, ვულკანიზაციაში კარგად არ გადაუჭერ და პაუერში ბორბალი მოძრა ჩვენ მანქანას და გიუეჯდა მაგ დროს და გადავჭითო ეხლა. ხო, გავკანა გავასწრო იმენა. ესე გავაყოლე კამერა, მეთქი რა ხდება. ამიტომ ანუ შეიძლება მანქანა ტექნიკურად არ იყოს გამართული ბოლომდე, რომელიც ახლა რა თქმა უნდა შეიძლება ჩვენც არ ვიცოდეთ. ანუ როგორი რაღაცა, ესე ჩვენი თავარი, ანუ რომ მოვედით რა, ერთ-ერთი ჩვენი პირობა იყო, განაცხადი ის იყო და ეს რაღაცა ბატაობა ის იყო, რომ ანუ ჩვენ იმითო ვაპირებთ ამის გაკეთებას, რომ გვინდა რომ ის ხალხი მოვიდეს აქ, ვისაც ესმის მანქანაც, გადაღებაც, ბექგრაუნდიც აქვს, ამ შემთხვევაში ჩემი ბექგრაუნდი იყო, ნუ ავტოსპორტიდან გამომდინარე, გიოს ბექგრაუნდი იყო, რომ იგივე ავტოსპორტში მე სადაც ვიყავი, ეს იღებდა და ანუ ეს გამოსება დავაგროვეს და მთელი მუღამ ის არის, ანუ მანქანა რომ მართლა გესმის, ტარებას რომ შეგიძლია და ცოდნეც რო ხარ და მithumetes ამ ყველაფერს ლამაზად იღებს და ამონტაჟებს გიორგი, ანუ ჩვენ ვფიქრობთ რომ იდეალური შერწმაა რა, ანუ იდეალურ პროდუქტს დევს და ანუ მე პირადად როგორ გითხრა, ვერ ვამუღამებ ხოლმე, ანუ გინდოთ ხოლმეების ბევრი ისეთი ბლოგერები არიან და იუთუბერები, ვიცი ძალიან ბევრი ნახვა აქვს, მაგრამ აი თვითონ ტიპი თუ ვერ წარმოადგენს აი რაღაც მანქანას თანდაკავშირი ხო, რა ჩემთვის ფუტ აი როჟი არ არის რა, ეხა აი როგორ ის მომახომა ეს შედარება ყოველთვის, აი ვიღაც ტიპი და უცებ რომ გაიჩითოს რაღაცა კენ ბლოკი, ან შუმახერი რო გახდეს იუთუბერი. ეგ ვიცი, პირველი არ ვიცი მე რო. ხო, მაგითო დავამატე. ეხა შუმახერი ყველა ვიცი. მიხვდი ეგ და მაგითა. აკეთ ჩემსაცვალებში და თვალებში არაფერი არ არის. ხო, შუმახერი ესეთი კონდია რა. აი მარტივ მაგალეს ავიღებ რა. უცებ აი გადაუტრიალდა შუმახერს რაღაც თავში და აი ამ ცხოვრების დედაც მოტყანო თქვა და მე მინდა იუთუბერი გავხდები, იმიტომ რომ ფორმულას თავი დავანებეო რა. და დაიწყო იუთუბერობა და იღებს ტესტ დრაივერს და ცე ვიღაც ტიპი პროსტა გაიჩითა და ანუ რაღაც ეს ისიც იღებს რა. ანუ განა ეს ტიპი ცუდია, ან ცუდად გადმოცემს, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ იმან უკეთესად იცის მანქანები და მეც ვიღებ რომ ყველა მანქანიდან ის მივიღო, ის შეგრძნება და ისე გადავიღოთ ეს მანქანა. რეალურად რასაც გძნობ ის რო უთხრა, თორე და რო იგზავნოს ამისთვის უნდა გადაიჭრას მუხზე და ამის საშუალებაში რაც წერია ბროშურები, შეგიძლია სარიშული ვაფშე არ ჩაწერო, გუგლშიც ნახო, სხვა YouTube-ზე სხვა ტიპებიც იღებენ და რო გაკატავდები, რო გაკატავდები, ანუ მაგით ვერ ხვდები ამ მანქანა რა. ანუ მანქანას უწერი არის სპორტული, სპორტული ატარო და მიხვდე შენ მოგწონს თუ არ მოგწონს, თუ არის ჯიპი რაღაცა ქალაქი, ეს ქალაქში უნდა იარო, თუ არის ჰიბრიდი უნდა ნახო რამდენს გადის, ანუ ეგ და დატვირთვა გვაქვს ჩვენ რა. ზარ აბსოლუტურად ეთახმები, პირველი არის ავტორიტეტის ფაქტორი, რომ ტიპი რომელიც გევასება და ენდობი მის ცოდნას და ბექგრაუნდს და მერე სუბიექტურად შენი ემოცია აინტერესებს, შენ როგორ განიხილავ, შენ შენებურად განიხილავ და მთელი მუღამ ეგარო ჩემებურად განიხილავ, იმიტომ რომ კატალოგი ყველგან წერია რა, ანუ კატალოგი და მონაცემები მაგას ყველა მოიძიებს ბაზარი არა, მაგას დაგუგლავ და ის არავინ არ მალავს პირიქით, ყველგან და სადაც წერ მაგას ახალი მანქანას გამოდის, სულ მაგ ინფორმაციას დებენ. ეს თავარია შენ რა კუთხით წაიყვან ამას და ახალს ვერ ვნებ, ეს არის ჩემი აზრი და ჩემი დეოს კონკურენტი ჩემი აზრი, სუბიექტური აზრი და მიიღო და თუ შენ იძახი რომ აი შენ ის არ მოწონს და ეს არ მოწონს და დღეს BMW-ს ფანს გვეძახიან, ხო Mercedes-ის ფანს გვეძახიან, ავდექით და ორივე ვიყიდეთ ბოლოს, ანუ ხომ ხტები და დავიღალეთ. გარაჟი რა მანქანებისგან შედგება? თქვენი მინა თქვენი მანქანები რა, რამდენია და რა? არ გვითქვი, არ გვითქვა. ანუ ეს არის რა, აი დუმლო არ ამბობ. არა, არა, Instagram-ზე ვდებთ და უკვე იციან. ანუ პროსტო ვიდეოში არ, ანუ სპეციალურ ვიდეოს ვამზადებთ. აა რომელშიც გამოჩნდება რა. აი ზე თითო რო არყავთ ხო ატყობთ უკვე ხო რიტორიკაზე, ანუ არა ძველი რაც იყო მაგას მაგ ჩავლილი ის არის ეხლა ის ტიპი ხარ თუ კიდე გაგიდეთ ის იდოს და ესეთია არქისტის მანქანებს ყოველთვის ცვლით და თანა მანქანებს როდესაც ვარჩევთ, ნუ არქის მანქანებია, მაგრამ უფრო ვირგებთ ხოლმე ერთმანეთზე რა. ეხლა მაგას მე Toyota Supra ვიყიდე, რომელშიც ეს ძალიან ცუდად ეტევა და რატო მაგალია ისოთ პატარა მანქანა რა,
Ama ne gândeam BMW Aira. Mere vihi. Au rogor meuase. O e gni da mancana rogor meuase. Au. Marto caris gageba dghis. Au amazia. Mere vihi de me CLS vihi de axali 63, axali ras van. Ахан манкана ეხა რაც ვიგი და ვიდეო რაც არსებობს და გვიგია ხო ბოლო 63 და ჩვენი არქივისაც ახალია ერთი კვირის ამბავია თუ რაღაც და გიო მიყიდა გრან კუპე მე ანუ M6 იყიდა რა ეს სოხტარი და ეგეც ნუ იმიტომ მოდი რა ეგეც თქვა რა ანუ რეალურად ჩვენ ეხა ჩვენთვის შეიძლება ნუ ანუ ესეც არ არის ამან იყიდა და მე ეგრე არ არის დაყოფილი უბრალოდ რაღაც პონჩი რაღაცა ეს ვირგებ ხოლმე რა რომ რაღაც ვიდეოების ციკლის გადაღებას ვაპირებ სადაც ერთზეს უმე ვიждები ხოლმე კონკრეტულად M6 და გეთორა ისე ანუ UTDR ნომრებზე არის ყუხეშ ტესტ დრაივი ყველა მანქანა 001002 003 და არქის მანქანებია ეგრე არ არის დაყოფილი პროსტა რაღაცა ახალ ფორმატს ვაპირებ რომელიც დაიწყება მერე ჯერ არ არის და იქ იქნება კონკრეტულად ჩემ მე ვიდეო ეს იჭიდება M6-ით რო თქვა და მე CLS-ით რა ეგა თორეა ეგეც უბრალოდ არის მიდის რო აუ ის უნდა თქვა შენთან რა უეჭველი მე ვიწყე ერთ ვიმარი ერთ CLS ყავდა ხო მე ეს პროსტა რაღაცა ჩავა ხო ეგეც ზუსტად იქ მივდივართ რა რომ ანუ ჩვენ ძალიან ბევრი ვეცადეთ მე პირადად თუ არა იყო ბევრჯერ მითქვია და შენთანაც ვაცხადებ რომ მე ვარ აუდის მოყვარული მაგრამ მე ვასება აუდი აი ყველანაირად ვეცადე მე ღმერთია მოწვე რომ ეს აუდი რაღაცა გამეცნოა ქართველი მაყურებლისთვის საზოგადოება შემეყარებინაზე აღარა მაქლაფარი პროსტა მე თქვა რომ აუდის კაი მანქანას უშვებს კაცო საქართველოს BMW და Mercedes-ის გარდა არაფერი არ აინტერესებს მიუხედავად მაგისა ჩვენ მაინც ვიღებთ ანუ ჩვენ არხზე რომ ჩასკროლო მიხვდები რომ ზუსტად იგივე რაოდენობა სხვა მანქანებია მაგრამ ის ვიდეოები თუ სულ ზღაფავენ და 100000-ზე ლოცვით ადიან BMW და Mercedes-ი რაც არ უნდა გადაიღო რა თქმა უნდა ეგრევე ტრენდინგში პირველი და ტრენდინგში პირველ ადგილზე რამე თუ მოხვედრილა ან BMW იყო ან Mercedes-ი. ერთხელ რა სტატისტიკა რო აირიოს იმისთვის ხო შევე რაღაც სხვა მოხსოს რომ ჩვენც გადაგვიტრიალოს. ქართველებს ეგორია ვასაო. კი, რა და ამიტომ ჩვენც ეხლა აი ხა საიდანაც არ უნდა მოუვაროთ, მაინც ნებისმიერ YouTube-ერი კონტენტზე არის ორიენტირებული და იმას ნებისმიერ YouTube-ერს უნდა ბევრი ნახვა. ეგ არის აქტი და ეგ არავინ არ გიცხადოთ. აუ, ვიცი და გამომწერი არ მინდა და ნახო, არ მინდა მაშინ რა. აი, აკვირდა. ამიტომ ერთი დამოუკიდებელი პროექტი იქნება BMW და Mercedes-თან, ეს მანქანები ზუსტად ერთმანეთს კონკურენტებია. Mercedes-ში ის მოდელი არის იმ კლასში და BMW-ში ეს მოდელი არის ამ კლასში და ზუსტად ერთმანეთს კონკურენტებია და ერთი წლის განმავლობაში უნდა ვადუღოთ, რომ საბოლოო ჯამში გაიყვეს BMW თუ Mercedes-ი. მაგრამ ძალიან საინტერესო პროექტი. ხელატანების შეერგება მოთან ერთ წელზე გაგვდგა ან ყველანაირი ვიდეო უნდა დაიდოს რა ეს ეგეც შეიძლება და რომელი უფრო დაინტროა კაიდია სხვა თუ ვაუ ეგ თემაც ხო საუბარია არის კიდე რაღაც მანქანები რომლებსაც არც არხზე ვაჩენთ ვაღონთ არასპორტო Honda Fit-ი გამარჯობა ხმარცა სარბენი მანქანებია ხო რა ოღონდ რომ ანუ არ არის რაღაც სპორტული და რაღაცა და ელემენტარულად რომ გადაადგილო მოვახერხოთ იმიტომ რომ ეხა სვეჩი შეიძლება ვიღაცისთვის ეგეც ძალიან მაგარი პონტია რომ ქუჩაში ცნობენ და აუ და რაღაცა მაგრამ იმ მანქანებით რომლებიც არხზე იციან ქუჩაში გამოსვლა არის აი არ ჯოჯოხეთს იმიტომ ყველა 100 მეტრში უნდა გააჩერო ვიღაცასთან სურათი უნდა გადაიღო და უარსაც ვერ ვეუბნებით იმიტომ რომ ტეხავს მე ვიღაცა იფიქრებს რომ თავში აღარ ცხოვრობს მაგრამ ხალხო აი ცოტა დამღლელიც არის რა აი ჯიგრები მინები ხართ იცი აი მოსი ნალება ხელისაწევა. აი ყველაზე ჯიგრები ხართ რა რომ იცით რომ თან ბალეშიკობ და თან ჩვენს ისა, იმიტომ რომ აი კი ვიღაცა ფიქრობს რომ მივალ და სელფის გადავიღებ, მაგრამ აი პროსტა წარმოიდგინე რომ ორ სუინჩი წავედი სუფრა გავშალე ეგ იყო პიზდესი. 230 1000 გამომწერში 1%-ის კი რო იყოს ისეთი ვისაც უნდა ჩვენთან სელფის გადაღება, ან თუნდა ჩვენ მანქანებთან, ხო? აი წარმოიდგინე უკვე რამდენია. ამიტომ ცოტა რთულია და არის რაღაც მანქანები რომელსაც დავდივართ, რომელიც არსად არ ჩანს, სტროგად გასაიდუმლოებულია და ნუ რა თქმა უნდა მას არ ცვამობთ რა. ხო რა. ფიტი. აა, თქვენ მაგრამ თუ წაგვეშ, რაღაცა გენიალური ქონდა დაწყებული და რატო რაღაცას ამბობდი. უნდა ვთქვაო ესე. ხა, უნდა ვთქვაო და უნდა ვთქვა. უნდა შურა. უნდა შურა. გაეხსნა გიოს. სანამ სანამ არა, მინა, მე ხა სკოლა მაგ, ახალი სკოლის გაკვეთილი მაგ, ახალი მას გაკვეთილზე შევედი პირველად. სანამ ვიდეოში ტვირთება და იხსენებს, მოტოებს რატო არ აღიარებთ? ძმებო, გული რატომ ადგილი? ა მოტორ რაღაც ცოტა ისეთი თემაა რა ასწორებს მაგრამ ანუ მოტოციკლის ტესტ დრაივ აი ისე მანდ მივდივა რა ისევ ჩემ თემას უბრალოდ ავტორიტეტი უნდა იყო რა ახლა მე მოტოციკლეტებში ვერ ვერკვევი ისე რომ მე ჩემ თავზე ავიღო მოტოციკლის განხილვა ანუ რას ვიძახი იცი ანუ ბაიკერი მასტი უნდა იყო უნდა ატარებდე უნდა მე არც ანუ არც მიყიდია მოტოციკლები რა ხა კი ვიტარებია მეგობრის რაღაცა იგორნი რაღაც გაიკატავს რაღაც ასწორებს მაგრამ
Ano marto ასწორებით რომ მოდიან ანტიბებია, ანუ მესმის, ჯო, მიდგომა გასაგებია. ეგ არაცეთ ბაზრობდით იმ პროგრამის გათვალისწინება, აბსოლუტურად ეთახვევი. აი, ტიპი რო გიყურებს ბაიკერი და რო ეცინება და აუ, აი, ლეაო რო იძახეს, ანუ ეხა შეცხა უნდა ხდებოდე Twitch შეფასება ზოგადად. აი, შენ რო ჩაფჭრი დაჟე, ხო წარმოგიდგენია ეხა, როგორ გატეხავს რა. აი, ის ისკუტი იყო რა, ნანახი რო არ ქონდა და მოყევიო, ხო ისე რაღაცას რო გააც, რო კი გააც, მაუ ვიცი და გამოსული რა ჯერ ხო ხდება? კარგი, რაც ვიცით იმას მივაწვეთ პონტია. რაც ვიცით იმას მივაწვეთ რა. აი იუთუბერების თემაც ეგ არის, ანუ კი, რა თქმა უნდა, მე მომხრე ვარ, რაც უფრო ბევრი ქართველი იუთუბერი, იმიტომ ანუ მომხრე იმიტომ ვარ, რომ ჩვენ რომ მომხრები ვიყავეთ და მართლა რომ მოემატა ეს იუთუბერები, ხო ხედავ ხა დღეს სპონსორების გააქტიურდნენ, სხვადასხვა ისინი იხოდება, იქ შენ, ჩვენ, სხვები იხოდებიან და ასწორებს ეგ, რატომაც არა. მაგრამ კაი პონტია, მაგრამ ხალხი მოყვავს, ხო ყველა თავისი კატეგორია მოყვავს. სამი სპონსორები ხართ, რომელსაც ამაში ლომის სვლილია, რა ამის არ დანახვა პროსტა პროგრამა. ხო და რო იძახენ სპონსორები, რაღაც არ მინდა ნახვა, არ არის ჩემი მიზანი და მე პროსტა ვერთობი და რაღაცა და ის და ეს და გადიხარ და მე დასპონსორებ რო ხედავ თვითონ რო ფულს იხდის რო სად ვიღასას ამოუგდოს და რაღაცა ეგეთი რაღაცები ჩემზე მოქმედებს ანუ აგრესიას იწვევს. რა თქვი რა, რა მოხვედი YouTube ტეხავს, ნახვა რო ქონდეს. რა თქვი, რომ ვინ სპონსორიც მინდა, ისის მინდა, ისის მინდა. და რო იმას ვიმეორებს, რომ ანუ ვინც მაგზი წავიდა, ენთუზიაზმი ძალიან მალე მთავრდება რა. ვინც ვერ მიიღო შედეგი, შედეგი არის თანხა, იმიტომ რომ ისე ვიმას უბრუნდებით, რომ ისეთი შომატევადი საქმეა და თუ შომატევაცაც რო თავი გავნო, დრო იმდენი მიაქრო, შენ პარალელურად ვიღაცა სადღაც რო იქ მუშაობს იქ არა. თქვენ შემთხვევაში რისკიანიცაა ვიდეო. მე რა მაგას მაქსიმუმ დედელაით გამეთიშოს და კამერა მაშინ მაგაზეც რომ ეგ თემაც რო ჩავკლათ, რისკი საერთოდ რო გვერდზე გადავდოთ, საბურავი თან ჩვენ ეხა ფიტებს არ ვიღებთ, ეგ შენ ციცი, შეიძლება გადავის პონჩი გადავიღო, მარტო საბურავიც კი რომელიც იმ ტესტ დრაივში იწובה არის 2000-2500 ლარის ერთ ტესტ დრაივზე, ოღონდ ერთი წვილით ვერ გამოვდივარ, თუ მაგარი მანქანა 2-30 დაგვიწვია. ამიტომ, ა ჩვენ გვაქვს რა ბიუჯეტი, ანუ კი არ წუწუნებ ამას, რომ ჩვენ ფული არ გვაქვს და გვიშველეთ, ჩვენ დონაცია ცხოვრებაში არ ყოფილა ჩვენ არზე. არასდროს არავისთვის არ გვითქვია, რომ სადღაც ფული ჩაგვის, ამის გულს რაღაც გაკეთებოდნენ. ანუ ამას იმიტომ გან ჩვენ გვყავდათ ამისთვის სპონსორები, სპონსორი იმისთვის, რომ ფული მოგცენ, იმ ფულით უნდა წავიდეთ და იმ საქმეს მოვახმაროთ. ანუ სპონსორები კიდე ხაზი გაუსვა რა, სპონსორი რო ფულს გვაძლევს, ეს ფული არ მიდის ხოლმე, ხა 4 მანქანა რო არხსია და რაღაც ანუ უნდა იყოს, იმიტომ ჩვენ რომ ვიღებთ რაღაც შედეგს, ხო, უკანვე ვაბრუნებთ, რო ხალხმა არ მოიწონს. აა, გამახსენდა რა მინდოდა ეხა სპონსორები. დაუშვი. გამოუშვი. არა, შეიძლება ცოტა ახლოს მოიწონს. ეხა ნელ-ნელა ბაზობდა და BMW-ში კივით უკან წავიდა, იმიტომ ჩაიუტა ჩაითენთა. იმ ტიპების როლში შევიდიო, ვინც მაგას აკომენტარებს ხოლმე, ეხა დარწმუნებული ესოზიან და აი თქვენ აი ბარიგობა დაიწყეთ ძმა, ეს რო წერია, რა. კი, კი, არის ხოლმე ეგეთი. ლოგიკას რო პროექტი რა არის, მანქანა რო ჩამოიყვანე და გააკეთე და გაყიდე ეგ პროექტი. ანუ დისკავერზე რო თავ და უყურებ იქ როგორ აკეთებენ. რაღაც აღდგენენ მანქანას აღარა. აკეთებიან და რაღაც ზუსტად იგივეა რო არხისთვის ყიდულობთ მანქანას. იმიტომ რომ ეხლა მე ან ეხლა არ შევდივარ ეგეთ რაღაც საერთოდ არც აღარ ვკითხულობ ეგეთ კომენტარებს. და დაეწერა რა რაღაც უკმაყო ფილ ქართველია ჩამოსკულო სხვა კმაყობულ ქართველებს რა. ხო და ანუ თემა არის ესეთი რაღაც რა. კი, ერთი მანქანა ერიკ შვიდზე ხა მეძგული დამწყდა რო გავყიდე. წითელი ერიკ შვიდი მყავდა მას და ძალიან გამორჩეული იყო ამაზე. ჩიმყავდა იყო დრო. აი წარმოვიდგინე 2018 წლიდან რო ტიპს ერთი და იგივე მანქანას ანახე. თან ავტოტიპი რო ხარ და ხალხი რო აი ყელში ამოგივა სურო. იასნად, იასნად. რაც გინდა ის ავენტადორ იყოს ლამბორგინი. აი ბარიგობის თემას ანუ ვერ ცოტა უნდა დაატანოთ ხოლმე ჭკა თუ სიტყვაზე ზვირად გავყიდე, ხო მაინც ზვირიანი ახალი მანქანა მომყავს, ხო? ანუ ის ხო არ მომყავს, რა ქვია, უფრო ცუდი და ფული მოუტეხე და ნუ მაგრაგულზე აქ მოხვდრი. ანუ კომენტარებს ვაფშე უღრმავდები თქვენ ეგრე? არა, ეს პროსტო ზოგადად ვლაპარაკოთ ხოლმე ეგ თემებზე. რა თქვი, რამდენი კომენტარი გექნება? არა, ყველას კითხულობთ ვაფშე. მეც ეგრე მეც ყველას კითხულობ. აბსოლუტურად. არა, ეხა კომენტარი არ არის. ეს კომენტარი რატო გამოვყავი, იცი? ამ კომენტარიდან გამომდინარე, მე ავხსენი რისთვის ვაკეთე. ხო, არ მანქანები რატო ვიყიდეთ? ეხა ის კომენტარი ყალეხარ, ეხა ეხა მაგას აზრი არა. ეგ გატოხებული გვაქვს ჩვენებია. ანუ ეს ხო ხდები, ეს კომენტარი იმიტომ გამოვყავი, რომ კიდე ერთხელ ვისაც ეგ აინტერესებს, რატო გავბარიგდით, იმიტომ გავბარიგდით, რომ არხზე სხვადასხვა მანქანები იყოს და თქვენთვის იყოს სხვადასხვა. თქვენთვის გავბარიგდით. და მოსაბეზრებელი რო არ იყოს. ხა მთელი 4 წელი ერთ მანქანას უყურებ, აი დაიღლები. მე დავიღლები და ხა მახურებისთვის საერთოდ თუ ინტერესია. აბსოლუტურად, იმენა აბსოლუტურად ეგეთ ახლა. ეგ იყო ერთ-ერთი ის
კონტექსტი არის. ხო გაიგეთ, ანუ კომენტარის ავტორები. მარა მაინც ელოდეთ კომენტარს თქვენ გაბარიგდეთ. კი, ясно. და კიდე სხვაებიც იქნება როგორც ყოველთვის, ერთი ორი უკმაყოფილო ყოველთვის შემოძრება. აი, ორი რო იყოს რა ვიცი. არა. ხო, ნუ თქვენ მასშტაბებში 22. როგორ რაღაცა იცი, რაღაც თვალსაზრისით უკმაყოფილოები რო არიან, ან ცუდი კომენტარი წერა, რა თქმა უნდა, მაგასაც ყურადღება არ უნდა მიაქცია, მაგრამ ანუ რასაც აკეთებდა, რომ ვერ ხვდება ტიპი, ეგ მინდა ხოლმე, რომ აი ამ შემთხვევაში აუ. აუღეჭო და ჩაუდო. ცოტა რა, ეხა თორე, ეხა ვიღაცას ისე მაგას ვიძახე, ძველ ვიდეოში ვიძახე. თუ ჩემი მეტყველება არ მოგწონს, ჩემი სუბიექტური აზრი არ მოგწონს, ჩემი მანერა ლაპარაკის ან უბრალოდ სიფაძე არ გევასები, კი მისაღებია. არა, ისედაც აი ტანჯო არმეს, ეს თვით გვემარა. ვიღაცა არ მევასებოდე, სვარკას რატო უნდა უყო? ანუ ვაფშე რატო უნდა დავხარჯო ვიღაცაზე ენერგია, რომელიც არ მევასებოდე? არა, ეგ ნუ ეგ ეგოს მოფხანო აგასაც. ეგ არის ვიღაცა შემდგარი. ცალკე სასაუბრო თემა, ეგ თემა და ეგ ვაფშე, ეგ მაგას რომ იმასო ერთი პოდკასტი მაგასთან მიუძღვა, რა ხდება ეგ ეგეთი იმეებში, კომენტარების მიღმა და ზოგადად რატო. მანდ ასაკიც გადამწყვეტი ხა ხო ხდები, როცა პატარა ხარ და ძალიან გულზე ხვდება რა და რაღაცა გამოცდილებაც არ გაქვს, ხო ხდები ამის ვიღაცეები, ამის გამო იძირებიან ბაბაშოვიშო და სიტუაციას კარგად. ზან, აი წარმოიგინე ჩვენ რო ჩვენ ვართ და 4 წელია რო უბეჭდა და ერთ-ერთი ყველაზე დიდი არხი არის ქალთან YouTube-ზე. აი ჩვენს რო გულზე ხვდება, აი მაშინ ხვდები ტიპი ახალი დამწყები YouTuber-ი რო იმას რა ემართება. აი პროსტა ძალიან თან როგორ რაღაცა აიცი, აი ყველამ უნდა გაიაროს ეგ პერიოდი რა. არის ძალიან დიდი შემოტევები და რაღაცები და კარჩე ვინც მაგას გადალახავს, უკვე შეუძლია თქვას რო ალბათ რაღაცას მიაღწევს, ხო? და ვინც მაგაში იმაშება, ითრგუნება, ნუ არ ყოფილა რა მაშინ ჩვენ საქმე. ლოგიკური კომენტარი უნდა გაითვალისწინო აუცილებლად. აბსოლუტურად. კრიტიკა იქნება თუ შექება იქნება, უნდა გაითვალისწინო ყველა ვარიანტი, მაგრამ ანუ აბსურდული კომენტარი გულზე არ უნდა მოხვდეს. ანუ გულზე არ უნდა მოხვდეს იმას ვიძახი, რომ თავი არ უნდა დაიგრძო. ახლა ვიღაც რომ პროსტა ადგება და შეგაგინდებს, ანუ ხოდია პროსტა ხვდები, რომ მარტივი ფრაზაა სათქმელად, გასააზრებლად, ეგ მაგარი მურტალია რა, არ მიაქციო ყურადღება ფრაზა სამ. კი ბატონ, გეტყვი მან, აბა მიდი გააკეთე, მოდი. მე წეს დებულება. სულ თეკა რა იმ წნეხს და რაღაც ბურინც უნდა გაუძლო, თუ მართლა ეხა ნუ ნორმალური ხარ, ეხა თუ რაღაც საშინელებას აკეთებ. არა, კრიტიკა აუცილებელია ხვდები, გასააზრდელად კრიტიკა აუცილებელია, ჯეგერთ ფიდბექს ნახულობ რა, როგორ გაიაზრე შენი კონტენტი. აბსოლუტურად მარტო შეურაცხყოფაზე მიწერი არ ხსერო, აი პირველ შეურაცხყოფი მიმართ ლებაც რო არ კონდეს. ხო. პროსტა ლერო დაწერო სიტყვაზე. ვერ გავპიკავონდეს და იკიდეს. ხო და პირველი ვაფრთხილებ რომ იშლება კომენტარი, განმეორებ შემთხვევაში ბლოკავ ადამიანს. ვაფშე არ მინდა ეგეთი ნეგატივი შემოვიდეს. რა თქმა უნდა. ხო ხდები ანუ ვაფშე. ანუ ინებაზეს მაგარი ცუდი სიტუაციაა. რა ცუდი სიტუაცია რა, ანუ იდეაში სუ აზრი რა თქმა უნდა იყოფა სხვა და ანუ ორად მინიმუმ ხო იყოფა რა, ერთი კატეგორია გწერს რომ აი ძველი უხეშდეს რა ვიგინდა რომ იგინებით და ის და ის, მეორე წელს რომ აი რატო იგინებით და ასე შემდეგ, ანუ არ ვერ მოვიდა. კაში აუდიტორია რო ისება თემა არის რომ ცდილობთ აორივეს არ ვაწყენოთ, იმიტომ ეხლა ოქროშუალედი დაუჭირეთ. ოქროშუალედი ის არის რომ ანუ რო დავიწყეთ ეს თემა, იმდანაც ჩინაურული თემა გაუშვით რომ ეზოში რომ ვიღას რაღაცას გიხსნის, ხო ეგრე არის ეხლა ჩვენ რო გვიყურებთ ზამთრის მარტივ ენაზე სპორტულები ენტრენერები გემაზრება ეგრე ჩემი რასაც ამობდა შოთი, აი ეს ბაზარია. ხო, აი უხსნით რა და მით უმეტეს ამ გინებას, ამ ცენზურა ის ხმა ადევს, რომ თვითონ სიტყვა ვერ გაიგო. აუ გინებით. მე კიდე რა მგონია იცი მან, რომ პირველ რიგში როცა ესეთ კონტენტს აკეთებ და პაპაშომიშოთ კონტენტს აკეთებ, მე ესეთი მიდგომა მაქვს, რომ საკმარისია რაღაცა ზედმეტად თვით ცენზურაში გადახვიდე, სიყალბეში გადახვიდე. აუ ეგრევე. რა თქმა უნდა. თამაშო. ზალით აჩერებ შენ თავი. ჩემი ლექსიკონი დგევასები, ჩემი აზროვნები დგევასები და იმიტომ იყურებ. სხვა დანარჩენ შემთხვევაში მე აღარო არ მე, ანუ მე ვირგებ რაღაცა 100%-იანია. ხო, შენი მოსაწონი გავხდე თუ რაღაცა. რა თქმა უნდა, კი. მაგრამ აი ზუსტად საქმეს მაგაშია, რომ ესე იგი მე გულწრფელად მჯერა რომ არის კატეგორია მაყურებლების რომლებიც აი ოცნებობენ რომ ეს იყოს რაღაც შარვალ კოსტუმიანი დავარსნათ ეს დრაივი ზუსტად იგივე ტარებით და ანუ აი პროსტა ეგრო ჩამოაშორონ და ეთქვა ფიქრობენ რომ რა იდეალური იქნებოდა ეხა ეს ბიჭი რომ ეროდირებულად ბაზრობდეს და მეორე კომანდა არის ვინც მოგვიყვანა ასე ვთქვათ აქამდე ანუ ჩვენ ხომ აგეთი დავიწყეთ ჩვენ ხომ არ შევცვლოთ რომ გვეუბნებიან რომ აი რაღაცა ის ვეღარ არის და გვეთანხმები რომ შეიძლება ვეღარ იყოს ის რა, იმიტომ რომ უკვე როგორი რაღაცა აიცი, ორად იხლიჩები რა და მართლა ცდილობ რომ ისენიც დააკმაყოფილო და ესენიც დააკმაყოფილო, იმიტომ რომ არ გინდა რა, ეხა მართლა იმ ხელაზე გაიზარდა არხი ძართულია რა. შევის ამ მე ტესტ დრაივის დროს არ მინდა რომ სახიობი
გავიჩით რა, ანუ თელი მუღამ ის არის რომ ამ ტიპი ვიყავ უბრალოდ კამერა ამოიღო და მიშვერს რა და იგივე ენაზე ხსნი, იგივე ენაზე ვაპარაკოთ. ეხლა მე თუ ძალიან თამაში დავიწყე ამ ტესტ ანუ ბანძდება რა, ეთყობა ის აღარ იქნება რის გამო გიყურებ. აბალშომუშოტო აღარ იქნება ის რის გამო გიყურებ. ანუ დიდათ შეიძლება ჩვენ ტესტ დრაივი და თუ მაინც და მაინც ეს თუნდაც ის თუხმა გაგიზიანეთ, იმიტომ გინება არის მის, მაშინ აუ ვერ გიშველი თუ ჩემთან თუც არ არის ასე რომ ჩემი არმია, ჩემი ტუები არ უყარ ძმებს, ყველაფერი უნდა გაჟინდეს. Так, ტუები და რაღაცები წეგან აქ შემოვიდნენ ძმები, რომ უცებ ავაწყე რაღაცები თამბნელი გადავიღე და ომობანაზე ვკითხე რა. Ანუ, ხო არის პირველი მსოფლიო ომი ისტორიაში, ხო არის მეორე მსოფლიო ომი. Да, YouTube ომები. Ანუ და მესამე მსოფლიოს პირას ვართ მისული იმათ რომ ამისაც მოსატნავი აქვს, მაგრამ თქვენიო მიძმა, ხო, იყო აი სერია. ჯერ მე მეგამიტრაკეს რომ დააკომენტარეო, ანუ სტრიმები ზოსო შეაფას მე თქვენ უნდა შევისკენხარ. ეგ აუცილებლად უნდა ჩამოყალიბო. ვისკენხარ არ უკითხარ. შეჭკე. ყველას მაგას ეკეთებს. ეს რომ შეაფასე. ხო, ანუ შენი აზრი. კონფლიქტი შეაფასე რას ნიშნავს? ჯეგერტი არც ერთს ვიცნობ ეს, მაგრამ დანილესაც ეს არავისთან გადაკვეთის წერტილი აქვს. ჯეგერტი შეაფასე ვაფშე ტრაკის თამაში მგონია. თუ გავიცნობ და რაღაც თქმა უნდა პირში გეტყვით კამერების გარეშე რა. ა ომის პონტიო იყო რა. მორჩი ძმებ, ანუ მოყმარ და ხო შეფასება მოდი მაგასაც ვიტყვი რა. შეფასება, ანუ როგორ რაღაცა ისე მე ზოგადად ამ არც კომენტარს არ წერ ხოლმე არსა და შეფასებებს გამიდიარ და ის რომ ხო მიხვდები ახლა ის კომენტარ რა, კომენტარსაც არ წერ, იმიტომ რომ მითუმეტეს ნეგატიურს რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე ვთქვი თუ ადამიანს რაღაც არ მოგწონს და თუ რაღაც არ აზიანებს ვიღაცა, თუნდაც ის რჩევას არ უნდა დაწერო ცუდი რა, ცუდი, ანუ გეტყვი რატო, იმიტომ რომ რაღაც რომ მოხდეს და აზრი შეგეცვალოს, შენ უკვე ერთხელ აი რაღაც ცუდი და აი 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 გიტყდება მე რა და ეს ხალხი ვერ ხვდება რა, აი როგორ რაღაცა იცი აი რაღაცა უფალზე რო გელაპარაკება ტიპი და ბოლოს რო გაგინებს აი ეგეთი აი ხო ხვდები არ წაგიკითხოს ეგეთი რაღაცა აი თქვენ უღმერთო ყლეებს აი ანუ ვეღარ ხვდები ხა უღმერთო ხარ თუ ხო რომელი გზით მიუძღი არის ხო მამაოს და ურეკო თუ ზოდიჭებს ვერ ჩამოყალიბე ვეღარ ხვდები ხომ და ზუსტად მაგიტო მე ყოველთვის აქამდეს YouTube-ონდეს დავსიკავებდი ხოლმე რა ეგეთი რაღაცე რაღაცეები ხა და აა ხა დიდაც ეგეთი ის შეფასება бас, ხო, შეფასებაზე რატომ მოვხევი ეგ რა? ანუ თუნდაც ის გადაცემა რა იყო, მახსოვს ჩვენს, მე მგონი ერთხელ დაგვატიჟეს ანტიდოტი ანტიდოტს კონდა ხო ადრე, ვაფშე აღარ არის ეგარხი, ალექსას ხო, ანუ ასეს ვაფასებდით ხო, მეც ვარ ნაკოფი არა. ხო, და ინტერნეტ მე ჩემ თავთან არ მიყვარს რაღაც, აი თუ უმიზეზოთ რაღაცის შეფასება თუნდაც გასართობად რა, ვიღაცასთან რო შეხება არ მაქვს, ინტერნეტ არ მიყვარს რომ მაგ ერთ-ერთ სტუმრობაზეც უარეო თქვი რა. განაიმიტომ ცუდი გადაპირი ბიჯექი უყურებდი, მაგრამ ანუ ხოხდები შენში რომ რაღაც არ არის, არ მინდოდა ეგრე ყოფილიყო რა და საბოლოოდ ისე წავიდა ეს თემა, ისე ხო იცი ეს გეჩალიჩებიან რა, აი რაღაცა აი რო გიჩხიკინები რა, არ შემოვლო მოგვიწია რომ რაღაც ეს უხეშად რაღაცეები ჩაგვეწერა, რომელიც საერთოდ არ იყო სასიამოვნო, მაგრამ ანუ მანდაც ეგრე წავიდა, ვეღარ გავიგეთ როგორ უნდა მოგწეულიყავით რა, რაღაცა დავაი შევიკიბროთ და აი რაღაც გავარჩიოთ თუ საბოლოოდ YouTube-ზე გამომიწვიეს თუ შავები მაცვია და რაღაც ძველი არ ვეღარ გავიგეთ ვაფშე ვინ ვიყავით და ბოლოს შავწერეთ ერთი ვიდეო ვიხმურა ჩვენი სიმართლე თქვი და დავამთავრეთ აი მაგის მერე მოყვარდით რა საავადმყოფო აი ვაფშე ხმა აღარ ამოგვიღია რა დაჟე ვიღასებიო წერნე რაღაც კომენტარს და რა ხდება და შლიდით ანუ აი მეორე მხარეს თუ ვიღაც სულად მოიგე მაგასაც შლიდით უკვე იმიტომ რომ დამთავრდა ანუ რაღაცას დასაწყისი არ და დასასრული შვიდობა იყო პროსტა 2 საათიანი ვიდეო ავიდა 400000 ნახვაზე და ეს თემა 2 საათი რო არ გაგეძარა საათი. და გარჩე ვიღაც ნახე გადახვევით. ხო. მინა ვახვევდი, ეგ თქვენც ბაკაცებს იყო რაღაცებს გადავდით, მაგაზე ვიცინე, გადახვევით რაკე. ხო, ხო, რაღაცა ობრაზებს რო გადავდით. მაგაზე ვიცი, მაგრამ ორი საათი მეთქი. ხო, ანუ ბოლომდე სერიოზულადაც არ მიუდეთ, იმიტომ რომ ისეთი ბოდოა იყო ჩვენი მისამართით მანამდე ვიდეო დადებული რა, რომ პროსტა მაგასაც სერიოზული პასუხის გაცემა ბოლომდე სერიოზული არც გამოდიოდა. ანუ რეალურად მოდი ისე ვთქვა, რომ ეგ ახსნაც ახლა მოგვიწია სხვანაირად აი პროსტა. გარჩე როგორ თემა, ისე მაგასაც გეტყვი რა, ხო, აი ყველაზე მურტალი რაღაცა არის რა. რო აი ვიღაცა, აი ხო გინდა რომ ვაფშე იგნორი გავუკეთო კომენტარი არ გააკეთო რა და ვიღაცა რაღაცას იტყვის ან დაწერს ან რაღაცა რომელიღაც ვიდეოში ახსენებს და მერე კარო შე ეს ხალხი სანამ სად არ დაასაბუთებ ეგერია თუ არა და რაღაცა კარჩი რა ხდებოდა იცი ანუ დანელია მე ვიდეო რო დადო სადაც რაღაცები იბოდილ ეგ ვიდეო აღარდეს სხვა შორს წაშლი არ თვითონ წაშალა ალბათ რომ სხვა ვიცავშ და კარო შე აი რა ვიცი მაო
ai aguațioc es ყველგან რო აი თქვენ პასუხს თუ არ გაცემთ ესე იგი ეგ სიმართლეა და რაღაცა და აი მიდი და აკონტროლე კიდევთქო მიდი რომ იქ რო აი ამხელა რაოდენობის გაუწერდა გინდა არ გინდა ეხა გიწევს შენს რა თორე ეხა კიდევთქო თან ეგ ჩვენ თავარღზე არს დაგვიდია ანუ კი ჩვენ მეორე არხი ვიყავი ესე პოდკასტით რაღაცებს იმაშვი პროსტა აქვე ვიტყვი რომ რა დროობის გამო მანდაც ვერ ვაქცევთ მაგას ყურადღებას მაგრამ რაღაც იდეები გვაქვს და სამომავლოდ გავაკეთებთ და ანუ ისეთ პონჩი რო არ გამოგხსოვდა რომ ჩვენ ეხა ჩვენი ეს რაღაცა მაგას დაგვაბრალა რომ ვითომ მე იმაშვები რა ქვია ვაკონტროლებ ჰეითერების არმიას არა ე კიდე ცალკე შენ ბოტები ხო კი კი და რაღაცა და ეხა კიდე ის რო არ ყოფილიყო რომ აი თურმე მე ეხა ავდექი და მთავარ არხზე ეს ვიდეო დავდე სადაც 100 მაშინ 200-მდე ვიყავით რა გამი მე ხომ ავდექი და 30000 გამომწერიან არხზე დავდე და მაინც 9 მილიონზე ავიდა ხო ხტები არ მინდოდა ანუ მინდოდა რომ ვისაც ძალიან აინტერესებდა იმათ ენახა მიხდი ანუ ეხა ავტომობილები ვისაც აინტერესებს იმას ვაფშე არ აინტერესებს YouTube დრამები დალე ვაფშე არ ციან ვინ არის და წერდნენ რომ საერთოდ ვინ არ თქვენგან გავიგეო და ამიტომ ჩვენ გვინდოდა რომ რაღაცა ვისაც ძალიან აინტერესებს სადმე პასუხი იდოს და ეს ვიდეო ისე გავარდა რომ ბოლოს აი მართლა ყველამ გაიგო და ნუ მართლა ყველას განსახილველი თემა გაიჩითა რა თორე ჩვენ ავიყავით არც ინცა ანუ არაფერი მაგის თავარი არის რომ მოყომარდით კი არა თავარი მე მთელი გულით ორივე მინდა რომ კარგად იყოთ ცეთში ანუ მე ხო ხდები 0 ესეთი გადაკვეთის წერტილი მაგ დანელიასთან ერთიც ვიცი რომ ძალიან ხარისხია კონტენტს აკეთებს გემოვნება არის მეორეც ვიცი რომ კონტენტს აკეთებს შესაბამისად მე გულწრფელად მინდა რომ ხუთიანზე იყოს ომებინო იქნება შვიდობა იყოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ერთი სანამ ბოლოსკენ გავალთ ჯეგერ ჯიგრები ხარ სამკაც სხვა მუხტი აქ ასწორებს რა სამკაცის დინამიკა და ესეთი არის სხვა დინამიკა აქ რა წეგან ბუჩკი ვახსენეთ რა ძმას მოკითხვა პირველ რიგში რაღაცებს სულ მაინტერესებს ხოლმე როგორ ფასდება კონკრეტულ მიმართულებაში ანუ ეს ფრაზა ჩიტი ბთხნადღის თუ არა რა ძალიან ხარჯის მომცველი სპორტია, ხო? ძალიან პიზდე, წაგე რაღაცა, ბორბლებიო თუ რაღა 2005 შემიდე და 2005-ის მომეს ფეხი თვიული, მაგრამ სხვა რაღაცას ვიძახი. აი, გახდი რა ჩემპიონი საქართველოში დრიფტის. ხო. და რა. ტიტულის გარდა, სიგელის გარდა, კედელზე მირთმული მედლების გარდა. არაფერი. ხო არა ეს ხაგენტობოდი ეხა ეს ცოტა ისე პასუხი ეს არაფერი პასუხი იყო რეალურად დაახლოებით რომ ჩაცვლოთ უკვე საითკენ იყოს ლაპარაკი და რატო არის არაფერი კი დღესდღეობით YouTube-ის რომ მოიხოდა ხალხი რომ მიხვდა რომ ესეთი რეკლამები ჯობია გაკეთეს ინტერნეტ სივრცეში და არა ტელევიზიაში და რაღაცა და უფრო დათურთა რომ წამოვიდა ინტერნეტ სივრცისკენ თუნდაც Facebook-ი, Instagram-ი და YouTube-ი. ხო, უკვე ცოტა მეტი სპონსორი გამოჩნდა და ეხლა კიდე აქვს რაღაცეებს აზრი, მართლა აქვს აზრი, იმიტომ რომ ვიღაც რომ გასპონსორებს უკვე ის კომპანია ცდილობს რომ შენ რო კაი ტიპი ხარ, შენ რო ვიდეოს გადაგიღებს თავისთან დადოს და ანუ გაგაპიაროს და იამაყოს შენი და თავის გაიპიაროს შენი შენთან მეგობრობით იამაყოს ანუ აქედან უკვე რაღაცა შოულობ ადრე ეგრე არიყო ანუ ინტერნეტ სივრცეში შენ თვითონ ჩალეჩობდი რომ აი რაღაცა მაგარი ტიპი ვარ და რაღაცა და ადრე უარესი იყო ანუ ეხა მე საქართველოს ჩემპიონი გავხდი აი ზუსტად ეგ მედალი სირგელი ტერინა გადაწყვეტილი და დაფერტხეთ ხო ხო ტერსო გადავსა აი დეოს რა მაგის იქით ანუ არაფერი არანაირი ფულადი რაღაცა არაფერი არ მქონია რა შემოსავალი მაქედა, მაგრამ ეს ენთუზიაზმი 1 წელი, 2 წელი, 3 წელი, 4 წელი, 5 წელი და ნუ ბოლოს დამთავრდა ენთუზიაზმი რა. ანუ ენთუზიაზმიც და ფულიც და ახალგაზრდობა აი რეალურად გატარებულით რო დავას ზეთებში, ანუ გათავდა ეგ მორჩა რა და შევეშვი. ეხლა თითქმის ყველა YouTube-იცაცა და უკვე რომც არ გინდოდეს უკვე როგორ სიტუაციას გიქმნიან. შენ კაი მრბოლელი ხარ. მოდი მე მოგიყვან კამანდას, ჩემი ჯგუფი გადაგიღებს, შენ ილაპარაკე ორი სიტყვა გადააბი შეჩემ აი ეს თემა უკვე რა, ითქვი და გიხდი და ანუ მაგ ყველაფერს გახოდინებენ, ძალიან მარტივია. ეხლა მე რომ მინდოდა რომ ჩემი ვიდეო სადღაც ყოფილიყო, აი რაღაც გიო უნდა შემეწუხებინა და გეხვეწები წამოდი და ერთი ვიდეო გადახოიცი, ეხლა თან ვერ ვიდრიფტავ შეჯიბზე ვერ გავსაბურავსო, ვერ გადავიღებ და ისე მე ჩემ ვიდეოს დებდი და აქ უკვე ეგ პრობლემა აღარ გავს. ანუ ტიპები აქე ჩალენჯი ხო, პროდაქშენი იმას გიშვება რა, ასე. ეხლა უფრო დახვეწე მინიმუმ კარგი მრბოლელი თუ ხარ, რაღაცა 1-2 სიტყვის გადაღმას თუ შეგიძლია, ცოტა სიმპათიური თუ ხარ და რა დაამა. ეხლა და ისიც თუ ხარ, ზოგადად ანუ რაღაცა აქაჩაო. ხო, და კონდეს რა, რაღაც ანუ მუხტი, ანუ დრიფტის თელი მუღამ ისა რომ შენ ხალხთან იწევს კონტაქტი, რა. გლადიატორი ვითხარ, ხალხს უნდა მოაწონო შენი თავი. ეს ის არის რომ ჩაიარე რაღაცა სხვა მანქანა
კალსოზე და დაიკარგე და სტრაჩი წავიდა ეს ჩემის არა. დრიფტი არის სტილი, სულ გიყურებს. აბა რა საკეთებ ის როგორ უხევ რაღაცა ყვამლი მანქანა რაფერებში გაქვს აგრესიული ტარება გაქვს ლამაზი ტარება სტაბილური შიგნაკრავი ხარ და ეჯახები, ანუ არის ყველა დრიფტს აქვს ეგეთი ელემენტები და ტიპები ხვდებიან, ანუ ვისაც დრიფტი უყვარს და ერთ-ერთი სტაბილური მძღოლი არის ვახოს რა, ეხა ბუჩკი. ანუ ეგ აქვს იმ სუ მოწესრიგებული მანქანით მოდის, სუ ბოლომდე იხარჯება, ანუ ეგეთ რაღაცებს მე ვაფასებ. ეხა ჩემ მანქანას მაგალითად ბორბალი რო ძრებოდა, მაინც მინდოდა რომ გარედან ლამაზი ყოფილიყო და ბორბალი მოძრაობოდა. ვიტრე აი ვედროთი გამოსულიყავი და აი ხო ხდები, აი ესეს პროფესიონალია და ისიც ვიღაც ამ თქოს. აი ანუ ეგეთი მიდგომა მქონდა რა და ეხა უფრო ამუშავდა ეგ, ეხა უფრო მუშაობს ეგ. ანუ მაქს პორჩი ეხა კომანდა რომ მივიდეს, რაღაცა ხდება? კი, რაღაცა აი ხდება. და უნდა მოიხოდონ რა, მაგრამ იმ სლოტინით რომ ესე და სპონსორს ველოდები და არ მოვიდა, არასდროს არ მოვა, სულ რა ესე ყრიდნენ ფულს, თუ შენ ელოდები ვიღას არ მოვა, შენ უნდა იმუშაო შენ თავზე, რომ იმას სურვილი ქონდეს რომ მოვიდეს. ეხა როგორ რაღაცა ისე YouTube-ზეც დავიწყეთ რა, თქვენ რა გიჭირთა, რა გენაყლებათ ესეთი რაღაც, ანუ ჩვენ ყოველდღურად ვანვითარებთ ჩვენ თავს, ჩვენ არხს და ყოველ შემთხვევაში ვცდილობთ რომ ეგ გავაკეთოთ რა, და თორე ეხა რომ დაჯდე და ვიდეო დავაგდე და არ ქონდა ნახვა და მოდი მე რა ეს ერთი კვირა ჩავაგდოთ და მეორეც მივაბათ და მე დავდოთ და უყურებენ, ანუ ხო ხვდები, ეგ არ არის სტაბილური რა, ეხა მე რაღაცაზე ვატრაკებ და ჩემ თავს რომ ვაქებ, იმიტომ ვაქებ რომ რაღაცა გავაკეთეთ და თვლი რომ და შევაქო ჩემი თავი და ამ ჩემი თავის შექებით არის ძალიან დიდი მაგალითი, რომ თქვენც ეგრე მოიხოთ ნებისმიერ სფეროში, YouTube იქნება თუ ავტოსპორტი. იყოს ეს ინსპირაცია. მე მარტო მანქანაზე და YouTube-ზე ვლაპარაკო, ხა რომ ვკითხოთ რაღაც სხვა, პასუხს ვერ გაგცემ რა, ხა დაჟე მოტოციკლზე რომ ვკითხო, მაგაზე ვერ გაგცემ პასუხს და რაც ვიცი იმაზე ვატრაკებ რა, ვერა. თქვენი არქი გავჩეკე, ეხე რამდენიმე დღის წინ პატოს გამო რა, პატოს ვიდეო იყო და ქველმოქმედების პონტი რა და ჩეკავდი კიდე ვის რა გაკეთებული რა და თქვენი ვნახე ჯო ჯონის თემა რა და ესეთი კითხვა მინდა დაგისვათ რა ბოლომდე გულწრფელები იქნებით ეჭვი წარმებარება უყურე ის რომ სპონსორები ამაში ფულსდებენ მაგრათა სწორებს რასაც შელაპარაკობდი აბსოლუტურად გეთახმები რომ ესეთი მიზნობრივი ხარჯი ძალიან ასწორებს რა მინიმუმ ერთი კაცი რო კარგად არის იმ დღის ბოლოს რაღაცაზე ველაპარაკებოდი ვიღაც ვიღაცებს და ესეთი მოსაზრება იყო რომ ეს ყველაფერი ხო თქვენი პიარიაო რა. რაშიც ვერ შევეკამათე რაღაც პონჩი. აა კითხვა რომ ესე დავსვათ, ჩემ თავსაც ვეკითხები. და ეს რო სრული 100% პიარი იყოს. ჯობია იყოს ვიდრე არ იყოს. აი ზუსტად ჯობია იყოს ვიდრე არ იყოს. კი. ანუ მოდი მე მაგითი თავს გაწონებ. ჯობია იყოს. ფაქტი ხო შეუცვლელი ხდება. რა ხა შენ თუ იმას ცდილობ რომ რელიგიურად, მოდი ვინც რელიგიურია, მოდი იმასაც გავწერ გასახია. რელიგიურად თუ ცდილობ რომ შენ ქულები რაღაცა ზევით ჩაიწერო, რელიგიაში ეგრე არ არის. პირიქით ვისაც უფრო ცოტა აქვს და ის თავისას რაღაც ბოლო ლუკმა შუაზე გატეხავს და მისაც კი ეგ არის და უანგაროთ უნდა გააკეთო და კამერების გარეშე. მანდ ორი აზრი არ არის, მაგრამ თუნდაც ვიღაცას, ეხა ჩვენ თემას უ სხვა იყო და ეგეც ახსნილი გვაქვს და ახაც ორი სიტყვით ვიტყვი, ანუ რატომ მოხდა ეგრე და ეხა თუნდაც ვიღაცას მაღაზე რო ჰაიპი უნდოდეს, აი თუნდაც უნდოდეს რა. ანუ იმ მომენტში კი რაღაცა ხო უყურე შენს, ხო შენს ხო უყურე, შენს მოგეწონა ეგ რაღაცა შენ ემოციებზე ითამაშა ამ ვიდეომ და იმასაც ხო მიცა მართლა და დაეხმარა ხო? აი ეგ არის ამომავალი წერტილი. გადაი, ყველამ გადაი, აი ყველამ გადაი, ხო და დაეხმარა. მანდავა, რა მნიშვნელობა აქვს? ერთი ის იყო, სხვა შეს უცხო ადამიანი არისო, კომენტარი დაწა სხვაგან პროსტა ამომივარ და მეც კი არა და ჩამიგდეს რა. რო ანუ მე არ ყავს ფრენდებში, მაგრამ ვიცნობ იმ ადამიანს, რომ ანუ ესო და ანუ დაემთხვა, კონკრეტულად ჩვენს კი არ ეწერა, პროსტა დაწერა კომენტარი, ანუ ცნობილი ადამიანია, ბევრი რაღაცა გამომწერიც კი არ ყავს რაღაცა. ხალხი უსმენს. ხო, ხალხი უსმენს, ასე ვთქვათ რა და აი ესო როგორ მეწოდებაო ის ხალხიო, ვინებსაცო ესეთი ტიპებიო ეხმარებიან, ხომ ჩვენ კონკრეტულად ჩვენი არ იყო, ნახე, მაგრამ იმენა ერთი ერთი იყო და ორი დღის დადებული იყო ჩვენი ვიდეო, რომ ისენიცო ისეთი ცოდოები არიანო, რომ ამათ დაკრულზეო იცეკონო და იქო იღიმონო და იცინონო და ვითომ რა ბედნიერები არიან და ის ხალხი როგორ მეწოდებაო, რომ იმის გულს რო ორი კაპიკი მიიღონო, უწევთო ამაზე წასვლაო. ვითომ ეგეთი ის იყო. რაზეც ნუ რა თქმა უნდა ვერ მოვითმინე და ხო, ანუ პირდაპირ დაურეკე და უთხარ რომ მეთქი ჩვენ ჩემზე ამბობ ძმა, მეთქი მე მომმართე. ანუ ზუსტად ეგ უთხარი მეც რა. ანუ მაგ ვიდეოთი ყველაფერს თავი გავანებოთ ჩვენ რაც გავუკეთეთ, რაც გამოჩნდა ვიდეოში ერთი ხო, რაც არ გამოჩნდა კიდე ბევრი რამე გავუკეთეთ ჩვენ პირად, რაც არ გამოგვიჩენია რა, იმიტომ რომ სხვა დათვირთვა არ გვინდოდა, მაგასაც ახსნი რა არ გვინდოდა რომ გამოსულიყო.
Magis mere, mag adamians, tan gamochta, ekimits, vins umkurna la peze, prosa bolum de vermi, un simtor mandat pe ori nuanse, o titon Johnny, verari, se timon dome bulti, pirot, au istos da echma, am istos da, au ne psegva domenda, armii de echma, temis gaurcova, pisi curat ce uzele pe lia, Johnny, bolum de aset, cota, ese ajurși mohoana, rajargoni rog. Hoda, zalian pe ori adamenic, vi gacem gamochten, stomatologiul clinic, vin scoroșen cu bilep ceau central, ar martla ima s Martla urecau de nezebdne, nehoțebo de modi, se chimice uneva de modi, dar nu mai cargă de acces. Dar maga s-a tavigat, nu te-a imen da acces, viver și a slab, zalim pe uriada mea, nehoțebo, vinț, ai mag video smere, ai pira dat video, quick readne, bici e bira, da gogo e bisam șelva, ce nici gup ai romidian de George Ormos dat aslaștru șuknia, ai ce, ai nahe saro, ai video swih, ai nahe George, ce nici swih mare. Arce, rogo era acces, imi zgarda, ce nici gauketet, at ger, alba, as ger meti gauketet, schwam, mag video zgamo, rada, zuta e gut haer, aro, arjobi, atundat sro, ai imi zgamo. Ro, ais tunda ceni pierd dar cu a ceni pierd ce copili co. Co, da, da, ais ai mitoro. Egar jobia, roi cos mitre sertari. Co, sta. Esta derti perspectiva romelit relevanturia magdrosari. Im gaci roe buli adami ani stuali dana xuli. Ram nisnelo. Ima scot aechmara. Is ceni ragatsa. Suro kule bis dasat erati. Nisnelo barak. Tipi daechmara es ragatsa. Ei, zustat da. Tan ceni ceni trovasi am ceni magit artu sakmiano. Tan esi co est. Ai pita pinge უგნები ეხა აი გულწრფელად ვიზახი რომ აი გიოსთვისაც მიმიწერი რომ აი დღეს რაღაც ეს პოსტი შემხვდა გადავამოწე ნამდვილი იყო და ფული გადაურიცხე ანუ ხო რა მომითხავს ოღონ უნდა დაუწუნდე რომ ნამდვილია რა ეხა ანუ არის ფაშოს ეს ძალიან დიდი პრობლემა მე ძალიან მინდა ხოლმე და აი სუის აზრები მაწყობს აფერისტობა ხო არ არის ზივარ და გადაურიცხა თან ეხა გადაურიცხა მილიონებს კი არ უცხო მაგრამ ანუ რაღაც ჩემი წული შემოქომ როდესაც მართლა ხვდები რომ რაღაც გაჭირებულია ვიღაც ან რაღაც ოპერაცია და რაღაც მართლა გადამირიცხავს რა ანუ აი გულწრფელად გადამირიცხავს და არს დამიპოსტია და რა ეხა ეს ისქრი არაფერი მაგრამ ანუ ჯონი შემთხვევა იყო ჩვენთან რაღაც განსხვავებული იმიტომ რომ ნუ სტუმრად მოვიყვანეთ ეგ ადამიანები უნდა გააცნო ვინც ჯერ უნდა გააცნო ვინც არის ჩვენზე კარგად იცნობდნენ ჯონის აი რა ვიცი ჩვენზე მეტი ჯერ ხალხმა თვითონ მოგთხოვა მოიყვანეთ ხო მაგას ვიზახი რა ვინც არის ის რა გავაცანით ეს არის ჯონი ის ეს რაღაცა უკეთესად იციან ვიდრე ჩვენ ვართ და ну ერთის უკვე სხვანაირად არ გამოდიოდა უბრალოდ რაღაც კარგი ვიდეო რაღაც იკეთე არ გავკეთებია მეტო ჯონი მოხდა ჩვენ არსე თორე რეალურად ანუ ვისაც ვეხმარებით ეგრე რომ ყოველას ის დავიწყოთ გადაღება და ის ახლა მოდი რა ახლა სანათესაოში ყოველას ხავს ერთი გაჭირებული და ის ხო ახლა იმათაც ვეხმარ ახლა აუდგეთ და ყოველა გავატელევიზორო თან არ არის ეს ჩვენი ერთი ფაქტორი იყო კიდე რა რომ ანუ შენი კითხვა მაგას არ ახებოდა მაგრამ მე მინდა თქვა რომ აი ვიღაცები რომ წერდნენ რომ პიარის გულისთვის გააკეთესო ანუ რომელ ვიდეოს აკლდა ნახვები მანამდე თუნდაც ჩვენსას რა რომ სიტყვაზე ჩვენ ნაბიჯი გადაგვედგა იმიტომ რომ რაღაც აუდიტორია მოგვა ა ჯონის ვიდეო არ არის მომე პირველი ვიდეო ჩვენ ამზა ნახვებით და მაგაზე ბევრად მაგარი ვიდეოებიც არსებობს ანუ ეგ ერთი ხო, თუ ეგრე რო აი ვიგვიჯერთი ეგრო უნდა გავაგზელებდით კიდე და იმასა. აი ზუსტად კიდე იქ მივდივართ რომ გიომრას თქვა რა, ჩვენ ეხა ამის აფიშირებას აღარ ვაკეთებთ რა, ამ დახმარების თემას არ დავეხმარებით, მაგრამ არც ამის აფიშირება არ მინდა, იმიტომ რომ აი მე რა ხდება ხო ისე ეგეც გექნება გამოსტილი რომ აი შენ დავიჯერო არ წერენ ახლა რომ აი დამეხმარე და გაჭირებული ინბოქსში ვამბობ რა ანუ როცა შენ თავს რაღაცა ისე აწვდი ხალხს აი შენ რაღაც ქველმოქმედებია დაიწყე და რაღაცა უკვე ძალიან რთული იმიტომ ფიზიკურად ყოველს ვერ დაეხო ამიტომ ამაზე ჯობია არ თქვა და შენ თვითონ გადადგა იქნებ ვიდრე ის თქვა რომ აი ისა მე ვეხმარები და ვერ დაეხმარო რეალურად ვისაც შენ ეიმედები იმ მომენტში ამიტომ ჯონის ვიდეოს დადებამ ჩვენ არხს სამთვეში, ყველა სამთვეში ერთხელ ანალიტიკა შენც იცი და ალბათ დაძრობი ხოლმე, ყავს დაახლოებით მილიონი უნიკალური ნახველი. ყველა სამთვეში ერთხელ განახლებულზე ეგრე მოდის, ეს 4 წელია ესე არის. როდესაც ჯონის თემა შემოვიდა, უნიკალური ნახველები და ალბათ მილიონ ნახევარი გახდა რა. აი, სუეჩი ის ხალხი მოვიდა ჩვენზე, რომელიც ცხოვრებაში არ ყოფილა, მაგრამ მოვიდნენ მაგ ვიდეოების გულისთვის. იმიტომ კი არა, რომ ის ვიღაცა კი არ დარჩა, უი აქ ტესტ დრაივებიც ყოფილა, კაცო დაუყურა. არა. ის ხალხი и როგორც მოვიდა ისე წავიდა და ის იმ ციფრმა ისე მილიონზე ჩამოიწია. ანუ მე ისე თქვა მინდა ამით რა რომ ჩვენ ისევ ჩვენ ანუ როგორც ასე მოდი ასე თქვა რომ ჭეშმარიტი ჩვენი საქმის სიყვარულიდან გამომდინარე და ჭეშმარიტი იუთუბერულად ჩვენ თქვით რომ ეს ჩვენი ფორმატი არ არის, ჩვენ თუ დახმარება ვიღაცაზე გვენდობა, ჩვენ თვითონ ვეხმარებით, მაგრამ ის ხალხი რომელიც აი ყველაფრის ვიდეოებს რო იღებენ ტიპები აბსოლუტურად რო ვიღაცას გამოგლიჯონიკ საბავშვოსაც რო იღებს და მე ტოტალიზატორსაც რო არეკლამებს და მე რაღაცა საშინელებებს რო აკეთებს და ყველაფერს რო ერთად იმაშები რო ლიჟბი უნიკალური ნახველი შეგროვდეს აი მე მაგხალის არ მესმის რა ამიტომ ჩვენ ეგ ფორმატი ასე ვთქვათ საერთოდ გავაუქმეთ ეგეთი სტილის ვიდეოები თქვით რომ ჩვენ აღარ დაიდება იმიტომ რომ
ხალხი შედის შეცდომაში, ვიღაცები მოდიან ჩვენ აღზე და გონიათ რომ აქ საკოლმოქმედო ვიდეოები დახტებოდა და გიომაც ვიდეოში ეკითხეთ ზუსტად რომ ამისთვის არსებობს ხალხი, ამისთვის ზუსტად ეკითხეთ, ну машин ვინცვისოთ იყო პატო და რამოდენიმე კაცი ჩამოთვალეთ ვინც მართლა ვიცით რომ კოლმოქმედებით არის დაკავებული რა. Da, e tema mocat. Mara, ეს იმას არ შეასო ჩვენ მოვკალეთ ვიღაცა და ხა ჯონის მაგის მერეს დავეხმარე და ვიდეოს არც არ დაგვიდია და კადრს მიიღმა, ხო? ხო, ზუსტად ეგ იყო რომ აი კონფლიქტის ერთ-ერთი მიზეზი ზუსტად დანელიასთანაც ეგ იყო რომ ანუ ესე იგი მე პირდაპირ ვთქვი, რა თქმა უნდა, რომ იქ ბევრი რო ხრამში გადააგდეს და დედა რო მოუტყნეს, ეგ ვთქვი ზუსტად რომ My Auto G, რომელიც არის საქართველოს გიგანტი და My G ძალიან დიდი კომპანია არის, აი რატო დააინტერესა თუნდაც იგივე დანელიამ, რომ აი მოდი ეხა ბე ფული მომეც ბე ვიყიდო მე გამოვატრიალო და ამას ვერ ნახო, აი ამით My Auto G-ით მაგარი ტიპი გამოჩნდება. ანუ ეგ თქვი ზუსტად რა, რო ჯობია სხვანაირი მიმართულებით გაუშვათ ისმენ და ჩვენ სპონსორებს ჯონიზა და ჩვენი სპონსორები დღესაც ეხმარებიან ჩვენი საშუალებით ვიღაცებს, რომელსაც ამის აფიშირებას არ ვაკეთებს. რა და ზუსტად ეგ თქვა, რომ დანლე ვითომ მაგაში გვათანაშაულებდა, რომ ჩვენ ჯონი გამოვიყენეთ იმისთვის, რომ ვითომ გავპიარებდა რომელი პიარი, აი მაკედან დაიწყო საერთოდ ყველაფერი რა. ანუ კონფლიქტი უბრალოდ არსებობდა ჩვენ შორის, მაგრამ რაღაცა მასშტაბებზე არ იყო გასული. რა და როცა დანლეამ თქვა, რომ ვითომ მე დავამტ ეგ ანუ ესე იგი მე ეგ დავგეგმე ჯერ რომ მე ვიცოდი რომ ესე იგი დანელია მანქანას დაამტრევდა, ხო? ხო, ასე არ ვიცოდი ეგ პონტი და ესე იგი ჯონი ზუსტად მაგიტო მოუნახეთ. ხო, ანუ ეგ იყო შეკრული, ასე დანელს ჟურნალისტურ გამოძიება ქონდა ჩატარებული, თუ როგორ ეგ იყო დაგეგმილი იმისთვის, რომ დანელია ცუდი წარმოგვეჩინა, ჩვენ ვითომ ჯიგარი ტიპები ყოფილა. როცა სანამ ეგ თემა დაიბადებოდა, აი მაგის გადამოწმა ძალიან ადვილია და პროსტა სანამ დაჟე ეგ ვიდეო დაიდება დანელ ეს მანქანის დამტროვის ვიდეო, მანამდე გვთხოვდა ჩვენ ხალხი არხზე, რომ ჩვენ პროექტი ქონდა დრიფტ ტაქსი, სადაც სტუმრები მოყვოდა და დრიფტით გიო აკატავებდა და ყველა გვიწერდა, რომ აი მაკედან დაიწყო ჯონის თემა, თორე ჯონის ვიცნობთ 15 წელია და დღე არ გავიდოდ რომ ფული არ გვეჩუქებინა. პროსტა ჩვენ გადავწყვეტეთ რომ სხვა მასშტაბებზე გაგვეყვანა ამის დახმარების თემა რა. აი ეგ თემა არის. ზუმირება ამ თემის რო გავაკეთოთ, ბევრს მოუწერია ახალგაზრდა დამწყები იუთუბერებს რომ გვინდა მსგავსი კონტენტის კეთება და გვეშინია იმის რომ ეკრიტიკა მოყვება რა, რომ აი მაგარი იქნება. ხო, ხდები მაგით რა ხან იწყებ ავტომატურად, ხო ხა თქვენ არხზე როცა ამზადებული მიმართულება არის და გაურევ კიდე სხვა არის, მაგრამ მაგით რო იწყებ ის ალბათობა რომ შენ მაგისტვის აკეთებ, არის, მაგრამ კიდე ერთხელ ჩემი სუბიექტური დამოკიდებულება და როგორც ვიხვდი ბიჭების აზრიც ერთი არის, რომ ნიშნულობა არ აქვს რა. ანუ თუ ეგ საქმე კეთდება, რომ ერთ ადამიანს მაინც ვიღაცა გაიხარებს და დაეხმარება, გავარტყი ყველას აზრს, თუ ერთ კაც მაინც გაეხარდება და ღამე ნაკლებად შეცივდება და ნაჭამი დაიძინებს, ჩიტი მძღვნად ღირს. აი ჩის და ეგ პონტია აბსოლუტურად მეთანხმები. გავედით ბოლოში. გასწორა მაგრები ხარ ჯიგრე. ე არა, რაღაც გავიკვირდი. სამკაციანი მაინც ხო ხოდია შინაურულის გარდა სამი კაცი ვართ ხოლმე, როცა ყოველი მეშვიდე პოდკასტი მაქვს შინაურული რა, ჩემი უფროსი და უმცროსი ძმაზის ხოლმე და რაღაცეებს ხურდებით და ტრადიცია მაქვს ესეთი ბოლოსკენ ტოვებთ რჩევას. აა პოპკულტური და რა, გნებავთ ფილმი, გნებავთ სერიალი, გნებავთ ანიმე, გნებავთ წიგნი, რაც გაგისწორდებათ რა. სამი რა ხან ვართ, მოდი თითო თითო დავტოვოთ. თქვენ რო სახელს ამბობთ, მე ესე ვაკეთებ. აქ მე ამონაცდება აფიშა. მე რა ჩვენები ნახავენ და რაღაცას მოგახსენებენ, მოეწონოთ თუ არა. გნებავთ წიგნი, გნებავთ სერიალი, გნებავთ ანიმე, რაც გინდა თითო. მე გამზადებული ვარ ჩემი. შენ უფრო მეტი დრო გაგხომ სერიალები საყურებლად და რამე არჩი. ო, ტელეფონს. ერთი წამი მეგობრებო, მაპატია ტელეფონში მაქვს აფიშა. თორე ერთ დაიგივე სულ შევხოვე, მოიცა? ჩვენთან მოვიფიქროთ. რა ერთი ფილმს ან ოსკარზე არა სული. დაკ. შეიძლება ეხლა ხანს ნახეთ და პროსტა დაგამახსოვრდა, შეიძლება ცხოვრების მანძილზე ისე გევასებათ, რომ ეს ფილმი არის ისეთი, რომ აი მინა უნდა ნახოს გამანდამ რა. ხო, ნუ ფილმები ასე თუ ისე მიყვარს, ანუ ფილმების ყურე ხა ვერ ვიტყვი, რომ არ უყურებ. Ну, чемзе, ратком да укетесат ерквева ხალხი ფილმებშიც. მე ხა ჩემ აკაც ისე ჩემ სუბიექტურ აზრზე მივიდა, იმიტომ რომ ჩემი აზრი ამუშავონ. ხო, იასნა. იასნა, თავო. ხოლა ну, რავი, ერთ-ერთი რომელიც მახსენდა, რატომ ხაც ამ ბოლ პერიოდში, აი, ცოტა ახალგაზრდა მსახიობებს, ან თანამედროვე მსახიობებს რო დაუბრუნდეს და ეს ჩვენ აი სუპერსტარებს რო არ შევეხოთ, ძველებს, ან ძველ სკოლას რო არ შევეხოთ. ანუ ტომ ჰარდის ფილმები, რაღაც მაგად მეოსება რა, აი მაგრა რა და ანუ დამამახსოვრდა ერთ-ერთი ისო აი კომენტარებში რომ გინდა რომ გაიგო რაზია ფილმი, კაია თუ ცუდია და ყველა როცა ცუდია, ცუდია, ცუდია და აი შემთხვევით რომ მაინც ჩართავ რა და რო ხვდები რომ თურმე ძალიან მაგარი ფილმია რა. მეც ყოველი მილიონჯერ. აი რა, ერთ-ერთი ჩემი
უფრო თანამედროვე ფილმი და კარგი რომელიც დამამახსოვრდა ეს არის ბრონსონი რა ანუ ტომ ჰარდის ბრონსონი აი ჯიგარი ხარ აი რა ფილმი მოვასება რა იმიტომ რომ როგორი სიტუაციაა იცი შენ მაგ ფილმში ხედავ კონკრეტულად ერთი ტიპის შინაგან იმპერიას რა ანუ აი რითი ფიქროს რითი ცხოვრობს რატო გააკეთა თანზა ბრონსონი აი უბრალოდ ეგეთი ტიპია რა და ეგ გაინტერესებს ეგეთი ფილმები ძალიან მიყვარს ხომ სადაც კონკრეტულად ერთი ბიოგრაფიული ხო გამოყვანილი ოღონდ თავისი რაღაც სიგიჟეებით თავისი ცხოვრების წესით და მაგ ყველაფერს აბსოლუტურად ეგეთ არ ყოფილა თან კაია თუ არის ხოლმე გამეორებას არ ვაკეთებ ახალშეზე კაროჩე ბრონსონი ა გენიალური ზეკის ისტორია, რომელიც შეგიძლიათ YouTube-ზე მე ნახოთ მისი ბიოგრაფია, ასევე რეები აქვს ნაკეთები, ტომ ჰარდის შედევრალური ნამუშევარი. დავაი, დიაგას შევეგარე. ოღონდ ის თუ მე დავამატებ, რომ აი მარტო უნდა უყურო რა, უნდა ისდენ მარტო, ანუ ვიღაცასთან ერთად მაგთულს ვერ უყურებ. აი შენ პრინი არ უნდა აგებდეს. აი ყველა უნდა, ანუ თვალებში უნდა უყურო მათ სახიოს, მაგალში და მე ხვდები რა სიტუაცია, თორემ ისე ვერ ჩაწვდები. კი ბატონო, პირველი რჩევა, პირველი გიორგისგან არის ბრონსონი. სხვათაშორის მე ისა სანამ მაღაზია გადავალ და ახო შეიძლება პატარა გადახო გავაკეთო. კაკრას თემა მოიტანა და ნახე რა თქმა უნდა ტრეილერი, ქართული მძაფრ სიუჟეტური. ო, ერთ მას ნახე. 9 მის, მაინტერესებს. ტრეილერი არ არის ეგ. ანუ სპონსორებისთვის გაკეთებული. მიხვდი, მიხვდი. ხო, ტრეილერი ვიცი, ანუ არ არის ეგ ფილმი გადაღებული, პროსტა არის მონაკვეთი, რომ აი ესეთ ფილმს გადაღება შეგვილია, ძალიან მაგარია, ჩვენც გქონდა რაღაც. კი, ეგეც ჩვენც გვაქვს საავტორო, კი. თუ დაიძრა წინ და რამე ეს მე როგორც ვიცი ახლა სუხაზზე ვარ არა და ძალიან მაგარი იდეა არის მართლა ძალიან კარგი შემოქმედებითი კამანდა სუპერი ქართულ უკრაინული პროექტი ანუ ძირითადი დაფინანსება თავრობა გვერდში უდგას ყველაფერი ხო ხტოი მაგრამ იქიდან არის შესაბამისად მე როგორც რეჟისორს ველაპარაკე ორი დღის წინ ყველაფერი მიდის ისე რომ ჩვეულებრივა დაგეგმილი გადაღებები გვაქვს მაისი ივნისი ივლისი აგვისტო 4 თვე უნდა გადავიღოთ 6 ქვეყანა 60% საქართველოში ხდება ჯერჯერობით ყველაფერი მიდის კარგად უნდა იყოს ტრილოგია იდეაში 3 სერია უნდა იყოს და რა ვიცი ერთ ვარკას მადლობა მადლობა მე ძალიან მინდა რომ რაღაცაში კონკრეტული ნამდვილად კაი ტიზერი იყოს კი კი და იმ რესურსით რომელიც დაგეგმილი ხო ხდება ნუ 100 ჯერ უკეთესი იქნება შვენიერი სვეჩი 100 ჯერ მაგარია ძა. ასე რომ ნახოთ 2023-ში რა გამოცხდება. რა შეეხება ჩემ რეკომენდაციას, ანუ მე ზოგადად ვარ ფანტასტიკების მოყვარული. ოღონდ შეგერესო. ოღონდ ნუ რა თქმა უნდა ხა მარველის ყველა ფილმი ნახე, მაგრამ რაღაც არ უყურებ ხა რა, ეგ არის რაღაც ზღაპარი და ეს ფენტეზი. ზოგადად ფანტასტიკები ყველანაირი მევასება, იაფასიანებიც და მაღალ ბიუჯეტიანებიც, მაგრამ უფრო აი რა მოდენიმე არის ისეთი რომელიც არის ძალიან დაბალ ბიუჯეტიან და ძალიან უცნობი და ეგ შეიძლება უფრო გაუსწორდეთ რა, ხო. მე რო არ ვიცოდე. აა ხო, ანუ და ძირითადად ყველაზე მეტად მევასება დროში მოგზაურობის თემები თუ არის გარეული ეს. კარჩე, ერთი საინტერესო სერიალი არის, რომელიც რო გითხათ, ხო, დიდად დამთავრება მაგმავთო, მაგრამ სერიალი ყოველთვის ცუდად ის, ანუ მოლოდინი მეტი გაქვს, მე არ მინახავ სერიალს დიდი ხანი უყურებ და რომ თავდება გაკმაყოფილებდეს რა. აი ყოფილა ეგ ესე რომ ხო, ფინალი რო მაგრად გავსწორებია შუაში. ხო, აი მე რატომაც აი მაგარი სერიალი რო მაგარ კულმინაცია შეიძლება და აი ბოლო აი რაღაცა ვერ არის. დამთავრებულს ამბობ თუ გძელდება ეხლა სერიალი. არა, დამთავრდა, არის Dark-ი ქვია, Netflix-ის სერიალი არის, ხო, რომელიც თუ დროში მოგზაურობა ზე ფილმები გეოსება, მაგრამ გაგისტორდება, მარა, ნუ ცოტა უფრო მეც მოველოდი რა. ანუ როგორ იცი? იყო Dark-ი. ჰა? იყო Dark-ი. ხო, მარა მაგაზია რო გავჩერდი. ეს პროსტა სერიალია. იგივე თემატიკის არის დაბალ ბიუჯეტიანი ფილმია, დარწმუნებული ვარ, ძალიან ცოტა მიცის, Time Crimes ქვია. Time Crimes, Time Crimes. დროში დანაშაულებები რა. ხო, ეგეთი არის, რომელიც არის ისეთი. სერიალია. არა, არა, ფილმი არის, ხო. დროში მოგზაურობაზე არის და აი მაგარი ტვისტი აქვს ისეთი, რომელსაც არ ელოდები და კარჩე ფანტასტიკა და ის არის, კარჩე ძალიან მაგარია. და კიდევ ერთი ისევ დროში მოგზაურობაზე. ეს არ ამოანათო Time. ამოანათე ერთი. Time Crimes. Time Crimes. S. ხო. აჰა. და თუ გინდათ ბონუსად იყოს კიდე ერთი ეგეც დაბალ ბიუჯეტიანი არის და ანუ როგორი არის კარფი არ უყურე რა ძალიწეთ ანუ როგორი რაღაცა ის აი გეტყვი რატო რა ეგეც სისტემა არის რომ ანუ ეს ყველა როგორი ნამუშევარია იცი აი თქვენ პონჩი ვიღაცასთვის რომ უნდა ეჩვენებინათ და მე აი სადებიუტო ისენ აი ტიპები ბოლომდე რომ დაიხრა აი ახალგაზრდა ტიპების გადაღებული რომლებიც მანამდე რომ არაფერს არ წარმოადგენდნენ და აი პირველი ნამუშევრები იყო ეგეთებს ვაძროფ რა იტოქში და არის პრაიმერ
ქვია, ეგეც უნდა ეძებოთ, ეგ ფილმი. ფილმი არის. თუ არ მოძებნი, უნდა მოგწეროთ და ჩამიყარო ვიკეთ. ეგეც ძალიან მაგარი არის, ეგეც დროში მოგზაურო. პრაიმერი. ბიჭო, რეები გააც, რომ გონია ყველაფერი ნანახიბოთ. მეორე ამოვაგდეთ პრაიმერ. დავა, ჩემი რჩევა, ოსკარის ფილმებს უყურებ ხოლმე რა, ლისტი როგორც კი შედგება, რაც არის წარდგენილი. ეხა ის 10 ფილმიდან რაღაცები დავიწყე რა და აღმოვაჩინე პოსტერმა არ მიმიზიდა. მაგრამ მე დავაკვირდი ვინები თამაშობენ და მიმიზიდა ჩავრთე და არ მინანია. მენტალისტებზე არის, ქვია ალეა კაშმაროვ, ან როგორ ითარგმნება? ალეა როგორ ითარგმნება? ელი. ქართულად? აა, ქართულად? აი არ სხვა ენები ვიცით, მაგრამ შუბლიურზეც რო გავისე, მოკლედ ალეა, მოდი დავარქვათ რო ქართულადაც ალეა. კოშმარების ალეა. არის მენტალისტებზე და მოსიარულე შაპიტოზე რა. აუ, უყურე. ნახე. კოშმარების ალეა. აჰა ბატონო. Всё, რჩევების დარტოვე. ძმებო, მადლობა ძალიან დიდი. ბერეკეთ, ბერეკეთ. ძალიან გასწორ რა. სხვა духи იყო და ეგ ამისწორდა. მთელი გული წარმატებებს გისურვებთ. ასევე, ასევე. ვაღიარებ რომ დომინანტები ხართ და მთელი გულით მინდა რომ თქვენი დამსახურება კიდევ ერთხელ აღმოჩნდეს რომ თუნდაც თქვენი და რამდენიმე არხის ესეც როგორ თქვა შეიძლება რომ იგივე ფინანსები მოვიდა YouTube-ში. კაროჩე, ბევრ რაღაცაში ხართ პიონერები და ეგ ხოდი არ დაგეკარგოთ. და პირველი მილიონის რო ჩაკეცოთ, მაგრად გაასწორებს და ოქროს გილაკიც რო ჩამოეთრიოს თბილისში. მე ჩამოეთრიოს თბილისში ოქროს გილაკი უნახო ქართულში. ეგ იმ შემთხვევაში მოხდება ქართული დემოგრაფია თუ გახდა თუ ქართული თუ გავხდეთ 20 მილიონი მაშინ შეიძლება. დავრავდით და ეგ არის. და всё, დღეისათვის ეს იყო პოდკასტის წარმოდგენი. კიდევ ერთხელ გეტყვიდა არხის გენერალური სპონსორი არის აჭარა ბეთი. იპოვე შენი მოედანი და ითამაშე შენ მოედანზე. აი ჩემი მოედანი რომელმაც დარწმუნებული ვარო დღეს გასიამოვნა. მე ძალიან ვისი ამოვნე და ერთი კვირი დაგემშვიდობებით. შემდეგშიც კიდე ორი კაცი მეყოლება. ძალიან ძალიან ძილო პოდკასტი გელოდებათ. არ ვიტყვი უბრალოდ ვინები იქნებია, მაგრამ კვირდებით რომ ძალიან დერსკი პოდკასტი გელოდებათ. რა გითხრათ, ჯანმრთელობა, ბედნიერება, ყველაფერი კარგი თქვენ და ტრადიციულად გეტყვით რომ გაკოცეთ სულ ყველას. აი შენ ეხა რომ იყურებ. ხო, ხო, აი შენ. გაკოცე კისერში. არა, სერიოზული პოდკასტი.